יחד. פרס. מה שלו, רק היה, או שאני גם צריכה ללופיינו, מה שירדת לו. פרס, פרס, משין תומוס הריה, משין, בעזרת השם, ערכי אבות, מערה לי תחת. דעת אלה יש את התרגמי דרך החיים. סריה, כנר מצווה ותורה אור, ודרך חיים תוכחות מוסר. אסיל כבי דעת אלה שלמה המלך, מה? да онда гави го трасни шансе ситреби а кедани трепсесари шесавали адам ашер бара шем идбарах ал адама сукато анан варафел камченао адамяни оромелиц гаачинао дедамитазео ис адамянио земудан гегонеба сукашизисо ис адамянио он рис сукашио сивнели сукашио עד שהוא יושב וחושב ולא אור. אנו, אם זה נתורו, אדמייני הוא גגוני בזיס או סיבנלה שיודע הוא שוק אותו. וראה לי שסיבנלה הוא הגוף העקור והחושב אשר מכסה עליו. אסר איסו אדמייני שכאו לי. אדמייני שכאו לי, אריס רגולץ אמורו לתפליו, דה... გეგონება ნეშამისთვის ადამიანი რო იმყოფება ადამიანის ხეულში ნეშამა ესე გეგონება სიბნელეში იმყოფება ადკინელა ლიმцо აფეთახ აფონე გედმა შეედარკო ნოხახაშემ ანუ სანამ ადამიანი არიპოვისო იმ გზასო რო დადგესო გამჩენის გზაზეო ואף אם זוהר השכל וניצות שלו לא לעיניים להורות לו הדרך אשר ילך בו. דזה מיוחד אותי מזרו גם של ממוקצה שוין טוויני דה אמן דה ממוקצה שוין טוואלבי אם ישאת ישרו דווין אחות מיוחד אותם מישאה ישרה לסוסק מריסו אם ישרו אדם ינמה היפובוסו ესე იგი სწორი გზაა. ხო, შეიძლება ადამიანმა თქვას, ტვინი ხო გვაქვს, ხო? და თვალებით ხო იყურება ადამიანი და შეიძლება იყოს ამითი სწორი გზა. אין הדבר הזה רק מה שראוי לאדם לעשות מצד שהוא אדם שנתן לו השם יתברך אשר הוא נר מאיר. ארץ נמחריב ტვინი რომელიც მისცა გამშენმა ადამიანს ეს არის შედარებული როგორც სანთელი რომელიც ანათებს ხო? ვეალონ ერასეხელ აროშო იდა მასი ასე მისცა ჩუ ადამ მაგრამ იმითი რომ ადამიანს აქვს ტვინის შუქი თავში და თავზე ამითი შეუძლია ადამიანმა იცოდესო რა გააკეთოსო ლობემა შებახარა შემიდბარახბო მაგრამ მიუხედავად ამისა რომ ჩვენ შეიძლება მაინც გავიგოთ რა გავაკეთოთ, მაინც ვერ მივხვდებით თუ რა უნდა გამჩენს რომ გავაკეთოთ. ანუ გამჩენმა თუ არ გითხრა რა არის მისი სურვილი ჩვენ თქვით ეს ჭკუ არ არის საკმარისი რომ ადამიანი მიხვდეს სწორი გზა რომელი არის გამჩენის. ჩვენ თქვით საფუძვლია იმას გადავასხაფერებ და როგორც გინდა მობილიზობა რა აქვს. მაგალითად მოშე ისრაელში ბახარაშემი ბაჰემ იკოლამიმ როგორც ისრაელიშვილიო გამჩენმა ამოირჩიაო ყველა ერევიდანო ודבר זה למען מן השכל האנושי და რატო ამოირჩია გამჩენმა მაინც და მაინც ისრაელიშვილი ეს არის ადამიანის ტვინ რო გაიგოს ეს ადამიანმა ეს დგას მისი გაგების ბაზე მაღლა ანუ ტვინი ვერ გაიგებს ამას შანსი არა ანუ просто შენი ტვინი რატო ამოირჩია გამჩენმა ისრაელიშვილი ვერ გაიგებს გამჩენმა ამოირჩია ისრაელიშვილი. აშენ ბახარ ბანო ნიკოლამი. გამჩენმა ამოგვირჩია ჩვენ ყველა ერებიდან. ოლიაშ მიდრაშ შეკეთა. დაზოხშა მიდრაშ. აშენ ბახარ ბანო. ამენ. მიდრაში არის რაღაცა ერთი კუთხე რო დაგანახოს რაღაცისა. მიდრაში ახსნა. არა, ჩვენ მიდრაში ანალოგი არ შინაისი.
תארסינאי זה רטו. רסקי, אנלוגי, אנרים. אגרי מדרש, אסי מיסה פיסרו, מרי ערבין הרד כסרו, שוין פיסרו מועצה תוראו, עמו ירשב דיתו. מגרם רוגור צסתי, מגסת סוטאוי גוונה בוטו. גם שלמה, ישראלי שולי, עמו ירשיה, ג'ר מנמדי סנאמם קולם שקנידה. פוגוי עמור שאולי קלטה. רוגור צישראלי שולי, גם שנידה תורא ארציה. מגרם רטו עמו ירשיה, מין מהם דסוי שגיד לך, מרת הוא אמור מרצ'יה גם שלמה. ואיר מיכתה ביטויני. ולכך על דבר זה שילך אחר בורו ולהיות דבק עם השם ידברך וכדכתיב. תעמיס התפיס, רוע אדמיין מגי גוס ראונדה גם ששוין גן, קצתי רוע רוע אדמייני מייקרוס גם שס. רוגול צריה, אחרי השם תלכו, גם שניסוכן מיירתו, ואותו תעבודו, מס הם ספורתו, ובו תדבקו, מס מייצפתו. אין כוח במאור הזה שהוא השכל, אנו טווינס ערקסו, טווין ירטיל חיליב, אדמיין סונטפס גס, מגרם טווינס, אדמיין טווינס ערק, עם הזדלה, להעיר דרכו אשר עליו מה שיש לו ללכת אחר בורו. לא אדמיין יעשה עוד לב, פריס טווין איתו, דיינה חוסו, יסגזאו, רומליק זיתונדה יארוסו. ואיך אפשר דבר זה שיהיה המאור הזה, השכל, הבוחר הדברים הראויים אל האדם, במה שהוא אדם. מאורם חריף, טווינס, שאוד לי, המחול אדם חול, אדם אירציוס, ישרה רצה בי, רק קיתון שיר דבר, אדם יאס. שהוא אדם, רק הדבר הזה, הם מעשים הרצויים אל השם, מה שמרחיק האדם מן השם אשר בחר בו. דק אידרה, פיס רשי שאוד ליגע, כתוסו גם ספורי באו, אנו אור לרצשי, רג האחלו גם שנתן, רג השורף גם שניסגן. אנו חובל תסערי ססורי גזע. חובל האדם מנס מוכנה דבע, ארי אנה האחלו גם שנתן, אנה השורף. חובל תסונדה אמויר שאויז גזע, מוכלה נתרות כעת, רשית גרזונו, פרו יסמוך מדבר שאין גם שינתן ופרו דגה אחלובס. עד שבזה יוכל אדם להגיע אל הצלחתו האחרונה ולהיות דבק בו השם ידברה. אסר ישראל תדל תגזעו, הים פורמולית, תו אדם יעני גדס מתעסק יתחייבס, אסק יתחי, אסמוך מדבר, ממה אחלובס גם שינתן? תו משהו רבס גם שניסגן. אסר ישראל תדל תגזעו, ירתדתי רגצאו רמת אנו איס פורמולה רמת שאוד לי אדמיאני מייקוונוס בולו אסגי מיזנמדה רסצקיה גמצ'יתן מצפב אנו רו מייקוונוס תאוויס מיזנמדה רו בולוס גמצ'ס מייצפוס אנו אורס חמושאו חו אנו אמ פורמולי תונדה אימושאוס אדמיאנמה רו מייפציוס אימס רו בולוס גמצ'ס מייצפוס ודבר זו למעלה מן השכל מגרם אסו אס הרי אדמייני שכל זה, תקוע זה מרלאו. לכך, המאור אשר הוא להגיע חושך האדם אשר יושב בו הוא התורה והמצווה. פתאום ויצוד אתו, איס שוקיו, רומליץ אונטפסו, אדמייני נשמס, רומליץ עם קופה בסיבני לשי, אס הרי גם שנסתור את המצווה. אנו ותורות זה ומצוות גגונה באדמייני נשמה זיל בנל צחאוש אנו גגונה רוגורס אדמייני זיל בנלו צחש אנו אתריס פוליאריס בנל מיוחדה עתים יסערו חלכי עתים חריב המקרקן הזה דדיאן מוקמדה בנת הסלגת מגרם חרובן מגרם סינם זו לשי סינים פופביאן סוליאר סיבנל אשי רטו, אל תדרתי, רעצה, רעצת שעוד לי, אדמיין, רעמת שעוד לי, אדמיין, נשמה, זה גאון נטוס, אסערים, תמיסה פטרובולוס, גם שסמיית לבוס, אסערים, חולות דם חולות, תורה, תם מצווה. וזה דרתיב, כי נר מצווה ותורה עוד, אסערים, סוסוסטת רצטרי עוד. נר מצווה, סנטלי אריס ומצווהו, מדליו, ותורה עוד, תורה אריש, סינת לאו. המסת גגי באונדה, רץ נשנה, נר מצווה ותורה עוד. כי איפה תמחריב?
ჩვენი პატარა ჭკვით გავიგეთ, რომ ეს უნათებს ადამიანს, როგორც ნატურა. ქიემბი ლადამერიმ ლადამ ბხოშერ ად შალაილა ქაიომ იაირ, რომ ეს არის ერთადერთი რაღაცაო, რაც უნათებს ადამიანსო ამ ცხოვრებასო, ანუ თავის ცხოვრების გზასო, იმ დონემდეო, რომ ადამიანისთვისო, ანუ სიბნელეცო, როგორც დღე ისე გაანათებსო. ანუ ისე იმდენად უნათებს ადამიანს თორა და მიცვა ცხოვრებას და ნეშამას, რომ სიბნელეშიც ადამიანი გრძნობს, რომ როგორც დღე ისე არის, ანუ სიბნელიდან გამოყავს, სიბნადელიშია. უფიროშ ნერ მიცვა ვეთორა ორ, როცელო მარ ეხლა ცნის, რას ნიშნავს ნერ მიცვა ვეთორა ორ. როცელო მარ ქია მიცვა დომელე ნერ, მიცვა მადლი გავსო სანთელსო. აშერ ჰაორ შელო ინორ გამურ ბელო გუფ და სანთელსო, რატო გავს მადლი სანთელს, რომ როგორც ესე იგი ეს არ არისო თლიანი შუქიო, ანუ ეს არისო შუქიო სხეულთან ერთად. რატო სანთელი რო ავიღოთ, სანთელი არ არის მარტო ის, ანუ რაც შუქი ზემოდან ანათებს, ანუ სანთელი აქვს თავისი სხეული, ხო, ის თვითონ რაც იწვის, ის არის როგორც სხეული. რა გაონითლა ბაგუფ, ანუ რა არის სანთლის შუქი, ანუ თვითონ შუქი, რომელიც სანთელს აქვს, ის დამოკიდებულია რაზე? სანთელზე, ანუ რომელიც იწვევა, ანუ პარაფინზე. თითი არა, პარაფინზე, ხო, ის დამოკიდებულია იმ პარაფინს, სინამდვილეში სანთელი ქვია, ხო, სანთელზე. ანუ სანთლის შუქი არის დამოკიდებული თვითონ სანთელზე. ჰუა ფეთილა და ეს რა არის? ნითლა ბაგუფ და კიდე ამ სანთელში რა შედის? ფეთილიც, როგორც თქვენა თქვით, ფეთილიც შედის ამ სანთელში. რეა შემენ და კიდე მეორე რა? ზეთი. ჩვენ რომ ამბობთ სიტყვა სანთელს, წარმოგიდგენი აუცილებლად პარაფინის სანთელი, მაგრამ სანთელი შეიძლება იყოს, ანუ ის რაც ანათებს, ის არის სანთელი. ამ შემთხვევაში ლაპარაკია სანთელიზე, რომ წინათ რამერი სანთლები ქონდა, ზეთი იყო და ფეთილი. ანუ ასეთი სანთლის შუქი დამოკიდებული რაზე იყო? ზეთზე და ფეთილზე. რეა შემენ ვეხლე ჰამეკაბლიმ ჰაორაზე და კიდე მესამე ნაწილიცა ჭურჭელი. რადო ჭურჭელი რო არ იყოს, ზეთი რო არ იყოს და ფეთილი რო არ იყოს, სანთელიც ვერ აინთება. ანუ ეს სანთლის შუქი ამ სამივე რაღაცაზე არის დამოკიდებული. ვეინო ორ მუშად მინაგუ და ეს არ არის ისეთი შუქი, რომელსაც სხეული არ გააჩნია. შეიე ორ ბაჰირ, ანუ როგორც, ანუ კაი, კარგად რო ანათებს ისეთი შუქი, რაკო მედვენითლა ბადავარ შეუგუ, არამედ ეს დამოკიდებულია იმ რაღაცაზე, რასაც ჩვენ ვეძახით სხეულს. უნიშილთა ეინო ორ ბაჰირ, და ამიტომ არ არის ძალიან, ესე იგი, ნათელი შუქი. ვექახ ამიცვა ჰი ამაასე აშერი ასე ადამ ალიდე ქლია გუფ, და მადლიცო, მადლს რისი მეშვეობით აკეთებს ადამიანი? სხეულის მეშვეობით. ანუ მადლსაც აკეთებს ადამიანი ჭურჭლის მეშვეობით, რომელიც არის თვითონ ადამიანის სხეული. უბემაასე აშერი ასე ადამ ბალგუ დავარ ბოა დავაგ ბოაო, ანუ გამოდის იმ მოქმედებას, რასაც გააკეთებს ადამიანი, რომელიცაც გააჩნია სხეული, იმ ადამიანს ეწეპება, ეკრობა ის შუქი, ანუ იმ მადლის შუქი. ანუ მოქმედებას აკეთებ სხეულით, გააკეთე რაღაცა მადლის სხეულით, ჭურჭელით, და იმ მადლს გააჩნია თავისი შუქი, ანუ ის შუქი შენ გეკრობა ავტომატურად. ანუ როგორც მაგალითად ყველა მადლს ვაკეთებს ადამიანი, შუბზე ეწერება. ჩანს იმ დღეს რა გააკეთა ადამიანმა რა მადლი. ერთადერთი მადლია, რომელიც მთელი კვირა ძლებს, ანუ მადლი ეს არის მადლი, რომელიც მთელი დღე აქვს ადამიანს და მერე მიზდის ის ნიშანი. და ერთადერთი მადლია, რომელიც მთელი კვირა ძლებს, ეს არის ცედაკა. ცედაკას რო აკეთებს, იმ ცედაკის რო გააკეთა ზეხუთი, მთელი კვირა თანდასდეს ადამიანს. და ანუ ჩვენ რა გამოვიჩვენ გონია, რომ ჩვენ просто რაღაცა მადლი გავაკეთეთ. იმ მადლის გაკეთების პერიოდში, როცა ჩვენ ვაკეთებთ მადლს, ჩვენ სხეულს იმ ანუ რომელიცაც ჩვენ ის მადლი გავაკეთეთ, ეწეპება, ეკრობა იმ მადლის შუქი, სულიერი შუქი, რომელსაც ჩვენ შეიძლება ფიზიკურად ვერ ხედავთ. და თუ გაგიგიათ ახლა ბოლოს გააკეთეს გამოკვლევები და ყველა ადამიანს ხო გააჩნია აურა, რომ
და ბელგანი ყოს გავცელებული ბელგნებშიც არის მოყვანილი რომ თეფილი მიوادებს ადამიანს თავზე მისი აურის ფერი ესე იგი იცვლება ხდება ყველაზე ესე იგი დადებითი არა ყველაზე მაღალი ფერი და დაჟე ისიც გააკეთეს მიკვაზე რო ჩადის მიკვეში რო ჩადის ადამიანი და ამოდის მიკვის მერე მისი აურა სულ სხვა ფერი ხდება ანუ აქ ხედავთ ეს просто материалურ დონეზე ანუ მადლს რო აკეთებს ადამიანმა არ იფიქროს რომ იმან просто ის მადლი გააკეთა იმ მადლის შუქი ეკრობა იმ ადამიანს ზეა ჰაორა ელოგი მასი ასაზე მასე მასე შეკლი ელოჰი მიცვა მიცვა ბორო ვერცონო შეგაცემ ძრახენ ან თან იკრა ნერ და ამიტომ მადლს ქვიაო ანუ გამჩენ ანუ ადამიანის ხეულ სამ შემთხვევაში ქვია როგორც გამჩენის ჭურჭელი რომლის მიხედვითაც ადამიანი მეშვეობით მიცვებს აკეთებს და ამ შემთხვევაში ადამიანის ხეული არის ის ჭურჭელი რომლითაც ადამიანი აკეთებს მადლებს და ამიტომაც როდესაც ადამიანი გამჩენის ნებას ასრულებს თავისი ხეულით ამიტომ ქვიაო მადლსო სანთელიო ავალ ჰათორა და ესე იგი იმ მადლის შუქი ეკრობა იმ ადამიანს მაგრამ თორას რა ქვია თორას ქვია შუქი კი ჰაორ ეინო თოლე ბედავა რადგანაც თორის შუქიო არაფერზე დამოკიდებული არ არისო ანუ თორის შუქი ეს არის ის შუქი რომელიც არანაირ მატერიალურ რაღაცაზე არ არის დამოკიდებული აღალ ჰუ მუშად მინა გუფ ანუ თორის შუქსო არა სხეულიო ლეგამრე ულეფიხა ხათორა დომე ლეორ ბაჰილ და ამიტომ თორა გავსო ესე იგი ძალიან ნათობელ შუქსო უემასეხეთ ცოტა ეხლა მოყავს მასეხეთ ცოტა სერია ამენ ეძო დარაშ რაბი მენახემ ბარ რაბი იოსე თალა ჰაკათუფ ამას დარაშობდა რაბი მენახემ რაბი იოსეის შვილი რომ ამას უყვარდა ამის მოყოლა და ამას ხსნიდა ეს რო გამჩენმაო ესე იგი დაუკავშირაო მიცვაო სანთელსო და თორაო შუქსო მანე ერმელეფიშა როგორც სანთელი ანათებს დროულად და მერე ქრება რო ჩაიწება უკვე ჩაქრება აფა მიცვაინა მეგინა ელალეფიშა ანუ ყველა მადლს რომელსაც აკეთებს ადამიანი ის მადლი იმ ადამიანს ინახავს მაგრამ ინახავს რაღაცა დროის პერიოდში. ან დროა. ანუ იმ ხო, რამდენი ხანი ინახავს აი ადამიანს, იმ მადლი ინახავს აქ დრო. რეთათორა, მაგრამ ინახავს, ხო, რეთათორა დეორ, მაგრამ თორა შედარებულიაო შუქთანო, მაორ მაგინ ლეოლამ, აფათორა მაგინა ლეოლამ. როგორ შუქი ინახავსო ადამიანსო მუდმივათო, უბრალოდ თორაც ისე ინახავსო მუდმივათ. ანუ თორის შუქი ადამიანს ინახავს მუდმივად. ეს არ არის რაღაც დროზე დამოკიდებული. არა. უბიურზე კი ამიცრა შეიმ მასე ადამ და რადგანაც მადლი ეს არის ადამიანის მოქმედება. ზე ეინ მასე ადამ რაგალიდე აგუფ და ადამიანის მოქმედება ყოველთვის არ არის ყოველთვის ხეულთან დაკავშირებული. ზე ლოალიდე აგუფ ვეხოლ გუფ ფუთა უბრალოდ ანუ შეუძლებელი პირიქი თქვენ სწორად გიდრეთ რომ ყველა ადამიანის მოქმედება დაკავშირებულია სხეულთან ანუ მიცვის დაკეთება დაკავშირებულია სხეულთან ზეხოლ გუფ უთაფადაზმან და ყველა სხეულიო დროის ქვეშ არისო ანუ ყველა მატერიალურ სხეულს გააჩნია თავისი დრო და ესე იგი ეს სასწაულია ესე იგი მიცვა დაკავშირებულია დროსთან და დროს ვარიანტი განისაზღვრება ისთან ამ ადამიანის უცხოა სხეული გააჩნია ხოლო თორა ეს არის მოდელი რომელსაც დრო არ გააჩნია და აი ხლა სხვანაირად ახსნით კიდე სხვა რამეს ახსნით რადგანაც ყველა მადლიო დაკავშირებულია სხეულთან და ყველა სხეული დაკავშირებულია დროსთან ავტომატურად რატო ყველა სხეულს მატერიალურ სხეულს აქვს რაღაცა დრო რომ იმ პერიოდის განმავლობაში ის არსებობს მერე იშლება როგორც ადამიანი ადამიანის სხეული რაღაცა რამდენი წელი ცხოვრობს მერე ისევ მიწაში უბრუნდება כאשר הזמן, כאשר ידוע כי כל דבר אשר הוא גוף הוא תחת הזמן. יש נובילי רגעת הארץ, וינס מצנירי בשי, תרקעו ליה, לא כל המטריאל הוא רצחו ליה, הארץ לא יש כבש.
ולכך המצווה שהיא על ידי גוף דאמי תאמרת גן עצמד לי כתב שכה ולשנשו בית גוף האדם היא מגינה בזמן בלבד. עמיתו מדליו, אינה חסו אדם מיינסו, חולות רגסה פריודית גרמה או לא בשיר. זה שאמר שהמצווה היא לשעה. ועמיתו, רצריה, גמר השירה, סמוכניליה, לא מצווה או אריסו דרוי ביטיו. אנו, מה זה סרוע? כתס אדם יני דרוי ביטיה. אבל התורה שהיא בלא גוף, רמגרם, תורה או רומל איסריה עוסקה אולותו, תאיסריס שהיא השגת השכל, אין לגוף עסק בה. דה, אשר גיטורה אריס אסיסי תירגצה רסה סערביקה ריקאו שלי ערק סחאולתה. ערמד, אשר גיטורה אריס אסיס שוקי רסה סדמיינית וינית שייג'נס. אנו מי אסטרס. וכל דבר שאינו גוף אינו תחת הזמן. דה, כל אחרי, רסה אריס וסחאול זה דמוקי לבולי, דה, אם נתמינית איזה סדמייני, חוב? და ყველაფერი რაც არ არის მატერიალურ სხეულზე და ზოგს გონია ტვინი აუცილებელი არის შიგნით რომელი ფინანსში ადამიანის აღზრდა იმყოფება ადამიანის თავის გარშემო და ყველაფერს რასაც ადამიანს ესმის თავისი სახელით ხო თავისი ხო აღზრდები და რასაც შეიძლება ეს არ არის დროის ქვეშ ეს უკვე რჩება ადამიანს მუდმივად ეს არის მუდმივი ესე იგი ცოდნა ეს არის მოძრაობა თორა ეს არის სინამდვილეში ადამიანს მიხსეული აქვს სიცოცხლის ხე ამას ქვია სიცოცხლის ხე თუ ადამიანმა ხოფმა და ბინა შეიძინა ესე იგი ეს ადამიანი პირდაპირ მიკრობილია სიცოცხლის ხეზე იმ დღეს ავხედი გრატოსფერია ჩვენ მამებზე იაკობზე სხვებზე რო არ მოკვდნენ რადგანაც სიცოცხლეშივე დამადლიანდნენ რომ მიაღწიეს სიცოცხლის ხეს וכל דבר שאינו גוף אינו תחת הזמן דה כל אפר יד שאול זה הררי דה מוקידה בולי דרויס כשאר הריו ולכך התורה מגינה לעולם דה עמיתום תורה עובל פסינה חסו אדמיין סוף רודסת אדמיין היא מיקרוביליה תוויסי גגבית תוויסי צודנית תורה סן דה רומלי צהררי דרוזה דה מוקידה בולי עמיתום דה גביצר עתו שגי שלמה המלך מה נר מצווה ותורה אור ומדלי אריסו רוגורץ צנטליו, דתור אריסו רוגורץ נזגי שוקיו. והם מהירים, דאסורי רגס אריסו, רום לביצונת הבן אדמיין. גזף, רום מיכואנון אדמייני בולו, מזנמדר, יספיסת גם שימה ועשינה אדמייני. המעלה העליונה אשר הוא בבקשת וחופש כל חי אשר הוא על האדם. תכליתו האחרון, המעלה העליונה אשר הוא בגשת וחופש כל חי אשר הוא דק אידרה, אסר ישרח עצה רק סינמדו לשכתי סאדמיין סבולו ג'אמשי תוויסופל אנו סינמדו לשכוילה סונדה איקוס תוויסופלי מגרם אמא תוויסופל לא בשי כוילה חזה דמו כידי בוליאר מגרם אסר דף שירח עצה רמת שאילה בגחד וסאדמיין תוויסופלי אסרי תורמדה מצוותגו რო მაგალითად როგორც ბევრი ხალხი ამბობს შაბათს ვერ ვინახავ, იმიტომ ეს არ შეიძლება ის არ გამოდის, რომ ის დამოკიდებულია იმ რაღაცეებზე. ხო? და სინამდვილეში თავისუფალი ვინ არის, ვინც არაფერზე არ არის, ესე იგი დამოკიდებული. მე ამარო დვედერე ხაინ თოხახოთ მუსარ. მე ესე ცოტა გაუგებარი ის არის სიტყვებია. რო როგორ გავიგოთ? დერე ხარი გზა ხაიმ არის სიცოცხლის თოხახად არის გარიგება მუსარ თოხახა გარიგება არ არის თოხახა არის უპრეოკ როგორ არის ქართულად მე რაი არა ჰა საყვედური არა თოხახა არ არის საყვედური როცა ნამი უკითხარი აღაცოცა ნამი უკითხარი არა საყვედური ანუ თოხახა არის ხოცელია ოხიახ თოხიახ ეთ ამიტეხა ანუ უპრიკაის ხოლო ბლიზნიო თუ ხედავ რა ადამიანი სწორე მიუთითე მიუთითება ნამიოკია რა იგივე ნამიოკია მიუთითება მუსარ ანუ დარიგება ეხლა ეს სიტყვები გაუგებარია ერთი წიგა უნდა გავიგოთ რა როცა ლომარ בכל מקום תוכחת מוסר הם הדברים אשר אין מצוות אינה מצוות התורה רק מה שנותן רצה לומר מכל מקום תוכחת מוסר הם הדברים אשר אין מצוות התורה. עצם חריב
רוצה לי את הוכחת דברים והוא אדם מי אני אדם מי עשר יגב אס הררי הוא אינם מצוות התורה אס הררי זו פוריס מצווה רק מה שנותן שכל האדם מן המוסרים אשר יעשה אדם וחי בהם נקרא דרך החיים אנו באריס אידי רחת קריאה סיצות פליס גזר אנו רק שעוד לאדמיין מתאוי שיצקו את גייגוס או אריס שתירה רצה בירו אדמיין לוגיקורה תסמיסרו סוריה לא יסה מויקצה אמר קריאה לא יסגזר אומר שאת אדמיין אישי עשו לבטא יצות חלף אנו עם זה טבלי אמר קריאה דרך החיים אסרי גזר סיצות חלף במגרם מדרש היסטריה ויקרא רבשי לשמור דרך עץ החיים אריס מוכן לי עשה תדע רצה ואונדה שאין נכונו דרך גזה סיצות חליס חיסקנו עשרה זה אריס לפרה כי רודסת נמגוני מגזיה תואצטבי רודסת גם שינמה גם הוא שהוא האדם הראשון גם עדן עדן פודר אל האנגלו זבי רום לב יצרח אינה אם יסתפיזרו, יסגזה, רומל יצמידיות הסיצות חסקן, יסגזה אופליקו שנחול. תצולי. דורות קדמה דרך ארץ את התורה. לקיל אסריה, סנם גם שני תורה סגעת שן דאו, מנם דגעת שני גם שני דרך ארץ. אנו. חו, דיבה מה. אמא שיכלה, אך נסקול הפרס, רשת יש דרך ארץ. פילה פילה תרגמה ליארי, חורבית גזע. אנו, ארי, רגצה במגליטת, רצה אדמיינס לא ביקורת שעוד לי הגייגוס, מגליטת רום שובל ספטי ואונדס, ארי, חו, אונפרו ספטי ואונדס, חו, אז תאוי שקויטת שעוד לי אדמיין מגייגוס. חו, דורות קדמו דרך ארץ את התורה שנאמר לשמור דרך זה דרך רוסרי ירו, גם שאינה, דאג אינה איסנגלו זה בירו, גזע שאין אחת, רומה לי גזע זה אריס, לפרקיו זה דרך ארץ, את אריסו לפרקיו, דרך ארץ זהו, דרך ארץ, עץ החיים, זה התורה, אנו, את אריס, סחוב רביס גזע, דריסקן, עץ החיים, עץ החיים היא ראריו, מעלה לגליך ניס, רוסיתוס כליך ראריו, תורה. רו, איזה גצות שעת לב, אדם מיין, תורי סיגרמס, איזה עמד לי הנדבר, מודמיל סיצות חולי. ומה שנקרא התורה עץ ודרך ארץ, איזה גם עוד ישרו, תורה סעק, תורי סחלי. עץ עם חריב, תורה סג'חי, מוכסנה בולי, התורה רוגורט, עץ, עץ, חי, מאורם חריב, דרך ארץ. דרך ארץ, עץ ודרך ארץ, אנו תורה ספיה אורי הרצה, אנו חצתה סגית חורבית גזעת. דרך, רטו קריאה דרך גזע, מפני שרצה לומר כי התורה היא נטייה חזקה כמו העץ. תורה או אריצו מגרי נרגיו רוגור צחאו. הזה שהוא נוטה בחוזק ויש לו שורשים גדולים. רוגור צחאס, אק, תליסי, תסווה בי. איזה מגרזית, מיטה שידה גל שנייה, תאוויסי, חרמה פסלבי, זוסת הפסלי אריסו, תורסו, תורסת גל שנייהו, תאוויסי, חרמה פסלבי. אנו, איך לגריך ניס, אלגוריו, לאט, דברי סקית חבי, רוסריה, תורה שדרבולי, החסן, רדואר שדרבולי. אשר עם כל הארוחות בעולם, באים, אין מזיזין העץ הזה ממקומו. אם חס, נאמר לסת, מגרי פסלבי, רצה לנה קרמה דאו ברוס, עד גילידן ורדת זו. זוסת התסי אריסו, תורסו. אריסו מגר אנרגיו. ונטיית התורה היא עם השם יתברך אשר ממנו יתברך וצלה התורה. אנו, תורית אנרגיו ונדרגו, גם של מהו. תדעונו גם של מדרגו. דרגנת גם של מה, גם של נזגן איכו תורה אחרי בוליכו. גם של נתנתלי עלי תורה. ממנו הוצלה התורה הזאת מסודרת מאיתו. גם שאין מה שמוע קליבר. תורה תנין דברובית.
וכמו שהתבהר עוד בכמה מקומות, איך הנטייה הזאת יוצאת מן השם יתברך. באורת גילב שיהיו שנדק שיהיו כדי אגס נידו, רוגורו אסטורית נרגיו, גם עוד איסו גם שנידן. אנו גגונה בתור הארי, פרדפיר גם שנתן, איזה גי צ'רגול. אנו גגונה בה גם שנית נרגיה. אנו תורית נרגי גגונה בה גם שנידן גם עוד איסו. כמו שהעץ יוצא ממקום נטייתו היא האדמה. רוגור צחה גם עוד איס מיטידן, רומליצריס מטריאל הוא רכה גם עוד איס מטריאל הוא מיטידן, תור עצו, רוגור צחאו, גם עוד איסו, גם שנידנו. אנו להבדיל חס ושלום, גגונה בה, גם שניב זנדה בה, אמ תור עסקיס מיטה. רוגור צחאו, רומלי דנת זרבולו, ממגרבול ידע, סקרסה סורסאי דנת זרבולו. ואין כל באי עולם באים לעקור התורה, אינם יכולים. רום תלי, עולמי רומוי דסודה, מוין דומוסו, תור עס, נרגיס, המוזיר כבר עובר שזלבסו. даже ведат ласо ота ах бе давар ехат холо дер трагаташио როგორც წერია მიდრაში кешая шломо амелех марбенашим амар როდესაც шломо амелехი амравლებდა ოცოლსო ხოსერია თორაშირო მეფეს არა აკუფლება რომ მოამრავლოს გარკვეული რაოდენობისგან ხო გარკვეული რაოდენობა ხო 18 წელზე მეტი არა აკუფლება რომ მეფე მოიყვანო და רצקו השלמה המלך מה? מרבן אמר ריבונו של עולם ספר משנה תורה עלה ונשתתח לפני הקדוש ברוך הוא אמר ריבונו של עולם דעתיק שבטלה מקצתו בטלה כולו איך לרע מוקדש השלמה המלך מתקוע ממורי בנו ברצו לבסו דער הפרית שמשי הרשי אצלבו דעות שביו זוסתה תגיבי שלמה המלך יו אכלה תורה מדרש יצרף, תעמוד גאו, גם שנסטיניה שיודע תורה יונבה, גם שנסו. אכלה מרצלה ראש, לומו המלך מהו, איזה גי, מוי מוג אמרה לו, סולה ביודה, משי, ערפרי, ער מוכדסו, איזה גי, ערשי צולו סו, אנו ערשי צדסו, איזה גם עוד יסודו תולה גאוותי לאו. דה תורה, איתה תירה עצריו, תוצאות הגאוותי לבי, גאוותי לאו, גינדסו גאוותי לביהו. אנו, איזה גיצו שלמה המלך מהו, שדו לו, סובר וצולם ומויקוונאו, דאיסב שוי שלמה המלך ידרצ'או, גם עוד איסו תאויז מוקמדה ביטו רץ תורם דצרה אור, מפה מרשי לבה, מתי צולם ומויקו, גם עוד איסו לא תאויז מוקמדה ביטו, איסו תורס אבטי לבסו. אנו, תורה זה בעלת גזו. חו, חו, גגונה ברץ תורה שיצריה, אם מתי ירד, גטו, מרש שלמה התפיס, აი მე მოიყვანე ბევრი ცოლები და რაც თორამ დაწერა რომ არ გააკეთო თორო ესე და ეს არ ახდა ხო არ შევიცვალეო ესე იგი გამოდიცო რომ ამანო თორა გააბათილაო თუ ცოდა გააბათილეო გინცოდა გაგიბათილებიო გინ გააბათილებო მაინც გააბათილებო ხო გინცულ გინცოდა შეგისულია გინცულო რაც ეუნება გამჩენი ამარა გადოშ ბაროფარე ჰარე შლომო ველებ ქაიოცე ბო ბედელიმ ვეოდო მიმხა ინა ბედელიმ გამჩენი ეუნება თორას შლომო და ათასნაირი შლომო გაბათილდებიანო და შენგანო ერთი იუდიცო არ შეიცვლებო რომელიც არის ყველაზე პატარა ასო თორაში ყველაზე პატარა ხო 22-ში ყო პატარა იუდი ადკან ესეს მიდრაში וכך וכן אף אם כל ארבע אס אימא זה מועיק וענה רצלרי הרו יש תורס חה את הריס חה רומליס לדפיל גם שתנריס כבשיר וכך אף אם כל ארבע מלכויות שהם כנגע ארבע רוחות העולם באים לעקור התורה עולם זה עודכי קודחיית גם כשאין מה עודכר התורה דאז עודכי מפה עודכי חויק עודכי איסי נדקויה מלכויות מפהבי אנו מלכויות רז אימפריאבי სამეფოები ხო? ბაველი, ვარასი და ასე შემდეგ. ყველამ რომ მოიდომოსო თორის გაბათილებაო, არაფერი გამოვათ გამჩენიებთან. ხო უნდა და თორის გაბათილება, ზოგი ამბობდა ეს არ შეასრულეს ზოგი, ყველას უნდა. თორა გამჩენმა უთა არაფერი არ გამოვათო. დაგორა თორა მე ისრაელ ალი დეგზერათამ ქმოში აიო ოთინ. ენ ახოლინ დაკო. ვენიკრეთ ეცა ხაიმ. რატო ქვია თორა სიცოცხლის ხე? ეხლა ერთი რამე გავიგეთ. ხე რატო ქვია თორას? რომ ეს არის ის ნერგი, რომელიც პირდაპირ გამჩენში არის ეს მისი ფესებით შეზრდილი. ეხლა რატო ქვია თორას სიცოცხლის ხე? მენიგრად ეცა ხაიმ შემორე ალ ნიცხიუთ.
התורה מצד עצמה. רבו קריא הסיצוץ לצחה, לא, איזה גס לפרקות, סימא זה לא תורה, אריסו מודמי ביו. אנו, רבו סיצוץ לצחה, רז ריאקו, מין שצ'אנס, מודמיבת צוצקו. אנו, עמי דומת, תורה או, אריסו סיצוץ לצחהו. ეს არის მუდმივობის გამოხატვალიო. ველო შეთომარ კი ათორა ხასრეშენ ლეზმან. არა ისო რომ ადამიანმა თქვას, ო თორა დროებით არისო, როგორც დღეს ამბობენ ხალხი. სინათო სხვა დრო იყო, ეხლა სხვა დრო არისო, მაგრამ თორა მაინც იგივე დარჩა. ეხლა სხვა ולא שדומר כי התורה חזר לזמן ויש לתורה נפסק מן התורה עצמה רואה רצת אדמיין מה זו תורה ארץ רגעת הפריודי שמרס הרגעת לא עלינו גד בבא ולפיכה נקראת התורה את החיים ואתו עמיתו מפיהו תורה זו סיצוץ לצחאו וכל הפרסטים הסרסת פיה חיים סיצוץ לסיצוץ לתרק שתכוית אנו סיצוץ לארי ותכוית נודמיבי כמו מעיין מים חיים שהוא מקור שאין לו עסק. רוגור סריה, סיצוץ לסקרו. רסי שם סיצוץ לסקרו, עשה נפיס נקדולי, רומל צמודי שאות כותב. לא כמו אדם שנקרא אדם חי, רוגור סערה איסה רוגור סאדם יעשור, אדם יעסקויהו, צוצחה לי אדם יעניו. שלשון אדם חי, רואם בו בן, אדם חי, אדם יעני צוצח לו, אדם שיש לו חיות, אנו אדמיאס, רומסת גד שנייה, סיצוצלה, רוגוסריה, והיהי האדם לנפש חיה. רוגשי כנגם שנו האדם הראשוני, סריה, איכו אדמיאניו, צוצחל סולתו. אם כן האדם מקבל החיות, גם עוד ישרו, אדמיאני רבולוב, סיצוצלס. ואפשר שיסולח החיות שקיבל, תשאיז לבה, היא סיצוצלה, רומל עצמי, איכו אדמיאני, מה? לא עלינו, היא סיצוצלית האצוונים אדמיין. אנו, גם עוד ישראל אדמיין, זה ראה סוצלב, מה שיהיה סיצוצלב. זה אי סיצוצלב, אי סיצוצלב, ראה סוצלב. צנם, סחאול שאין כופה בסיצוצלב, סחאולי סוצלב. סחאול זמוה שורד אין תואר הסיצוצלב, שבא איזה... אבל עץ החיים, שהעץ הוא החיים, מה גם ראה סוצלב, סיצוצלב, רוכי הרי, תיתון, סיצוץ חלה, עצמו אין לו הפסק. אנו איך הרי סיצחה, רומסת הרי שהוא תקועת אלי חדה, אז יגיד, תיתון חי הרי, אנו, תיתון חי הרי, יש סיצוץ חלה. יגיד, סיצוץ חליס חי, אנו, חי הרי, אם סיצוץ חליס, אז יגיד, מומצמי. ולאחר נקרא השם יתברך אלוקים חיים. עמיתם עסקיהו, גם שנסו אלוקים חיים, צוצחה לי גמרתיו. שהוא החיים הנצחים, גם כשאני פתאום זנדה באו, מודמיבי סיצוץ לו. עצמו, ובמקום שנאמר חי השם, דחוות גם סעד הצריה, חי השם, צוצחה לי, גם כשאני הוא, אנו, אספילדה פירו גדל סרגנות. כאילו כתיב, הוא פרוסור את חי השם, גם גיונה בה, איגוליס מבה, נוסית לבשי, גם כשאני גיונה בה, תוויסי תוויסי פיצבה. אנו פיצדה, תוויסי תחלי. כאילו כתיב חיים שכך מורה, הפתח. ובאדם שייך לומר חי חי פרעו, אנו. אקסיד בחיים, חי השם, יתרבה, פתח. חי תספש, פתח יתרבה. מגרם, לא דשת, פרעו יפיצבה, תביסה זה, איק יתרבה, צרת. רוגוסריה, חי פרעו. אנו פרעו זה וריצמינו, איסר סיצוץ לו. תעמידום פרעו זה יתרבה חי, חי תסקש, צרי יתרבה. כמו שאר סמיכות מבנה שאין החיות עצמה רק מקבל החיות. ראתו, רק גם הסיטון הררי סיצוץ לו. הרמד איסר סבין סמיכו, איסרגי סיצוץ לו. דשאי לבה איס סיצוץ לו צעצות. ובאלו שתי מילות שנגרית התורה עץ החיים. אמורי, סיתקויתו וזכיתו תורסו. ארתי סיצוצלה, אתה מעורה, ופרוסורי, ארתי חה, אתה מעורה סיצוצלה. אמיתי, גוויני שני בן, שניחס מבידי התורה, כי אין לתורה ביטול, תורה ערסודי חרגה בתלדבה,
הן מצד אחרים, ורצפה בברגעבתי לבן, ורצפה ויסית ברגעבתי לבן. אנו, יש הרי תתוסית תוצלה, רומנסת את ברגעבתי לב ולנאירה. גדה המתורה יצא חיים שהיא נותנת החיים. כדי רעתו כי התורה סיצות חליסכה, התורה הרי סיצות חליס מומצמיו. וינס צ'אצ'י דבמאס, רוגוסטריה משלה אישי, עץ חיים היא, רואה, הרי סיצות חליסכה או איסו, למה חזיקים בה, וינס צ'אצ'י דבאו. ונקראת עץ כי על ידי התורה יש לאדם דביקות ונטיות בו התברך. רעתו כי ה... חאו, את הרוטורית משוב איתו, כגונבה, את הגי, תיתון אדמייני, ארי צ'אצ'י דבולי גם שיטה. אנו, תורס, ויסה צ'וצ'י דבר, תורה דבר, וינס סטאבלוב, כגונבה, איס אדמייני, תרוגות את תורה, ארי, את הגי, איסחה, רומד, פספבית ארי גם שינשי, זאת גגונבה יש אדמיינית פרדפיר פסובית גם שם סקורבה. כי נטיית התורה יוצא מן השם יתברך, והדגנת תוריס נרגיו גם עוד יצאות איתון גם שנידנו. אנו תורס הוא צ'י צ'י דה, וגגונבה גם שם צ'י צ'י דה. ולפיכך יצא חיים למחזיקים בה, עמית אומוביס צ'י צ'י דה באו, אסריס ומספיסו סיסות חליס חאו. אנו איסרי מודמיס סיסות חליסם דקו שירבול. וזה שדשו יצא חיים זה התורה. אבל דרך ארץ, מגרם רחת קויה, דרך ארץ היא נקראת דרך, או דרך ארץ קויה, דרך יגזה, כי הדרך הישר שאינו נוטה לימין ולשמאל. ואתו קויה, הישגי, אגרת תורס, הישגי, דרך יגזה, גזה אריס אס יגזה, רומל יצהר גדה אוכל, שר סמרצני, דר סמרצני. אסרי סור יגזה. האדמי אני רומל יצמיד יסטורי, רודש עצמיד יחר, סטור גזזה, הוא רומל יצא סדר וחרס, הולך ביושר נקרא דרך החיים. המשם תחו השי, עם גזסת, רומל יצא מגזזת גז, סטור גזזה וינצת גז, המסקויה סיצות חליס גזע, דרך החיים. מפני כי דרך ארץ היא תוכחת מוסר. ראתו דרך ארץ, דאריסו, אסריסו, דארג גבאו. וכל דברי מוסר שלא ילך האדם אחר תאוות גופו. מה רואה ויגוד? ראיתי סאולת גינדו דאר, מוסר הסתיג נבי, ואני עודי דיסור ולירו, מוסר וסאולתו, מוסר וגועתוליה אותו, במנדל דרסו. ראו, ארצי מוסר דארג גבא, מוסר דארג גבא, דארי תמבי, דאז אסריס, מוסר שדארג גבא וסתיג נבשי לפרגי, ראו, עד שאלה בא, אדם ינה, שש גודות, תאוי סיטאוי, מטריאלורי, סיימו נבי ביסגן. תאוות גופו וחומרו, דא עד תאוי סי מטריאלורו ביסגן, אשר בו דבק המיטה. ראתו, רסנת, המחולפת, מטריאלור, סיימו נבי ביסגן, אריס מיקרובילי סיקביל. ראתו, כולנאיר, מטריאלור, סיימו נבי ביסגן, גאצ'ניה בולו. תא גאצ'ניה, סזוואל. אני תאום אסלומתי, הוא ראה איס מטריאל הוא סיימו נבד, תאום אומר, תסוכב שירדה באדמי, אני אסגי איסארי אסלומתי, הוא ראה סיגבילתן דקל שירבול. דה, ארסרפי, אם ראה סקריט, ארסרפי, גיינומיס, שוג'ו חטי, זה נשנו לבא, אריס אסרו אדמי, אני אמר, דהי ויסקוס איס מטריאל הוא סיימו נבד. רזת אסגי אמקרן הזה, איכו שצ'ו. ודרך זה אירם זו זל, דה אס זה, אגריס נטרן חף ממם, דה אמיתו מסדריה, צדיק אם יביא רומידיה נמחר מידן, אם התפיס סיפגילי, אסרי זל ניהולי פרוססי, דה הוא יולדבת. ראתו, אם תאמרו, אם דה מימושה וסימת מהעם צחורי בשיטאוי סתר זה, זאת מקסימלורת שאתדס מטריאל ולסמכרו דן, חו, מינימום ממדה, דה אוהנס כל הפרי, רק, אסגי, חום, רק מטריאל שוכב שירדה בו דרו, כמו את אין לבינת איס מטריאל אורי, רק שירדה בו אדמיין סעסטה בו ביסטו, שם כולם זה סעסטה עורב לך. דעמידון, אדמייני, רומה לי, צען וכעסה סחורב, אדמיין, רומה לך צען וכעסה סחורב, כשה גבי, ירו, עם סחורב יסגן, כשהורבה עם אדמייני סיס, אסגי, צען שטוליה, וצ'יש, הור אגצרו, צען גיקו אף, צען גיקש, אדמיין סלו, אם רגצס, דשורדה.
גם כן במה שאמרו, כאשר נברא האישה, נברא השטן. סריה, אם דרסו, רומן דרס את גאצ'ינה, גם של מקליו, סטנית, אם דרס גאצ'טאו. ואם הם ראשי גגית, סטנית, רודיס גאצ'טאו, סריה, אם דרס רודיס את גאצ'טא קלי. אם דרס גאצ'טא סטנית. סריה, רו קלי רו גאצ'טאו, האישה נברא השטן אימה. סטנית, אם נסן נסת גאצ'טאו. שלא נאמר, סמך נם מתחילת התורה עד בריאת האישה. תן לי תורה רואה ויבות, עשו אבי סמך נם, עשה דרארי מוכסה נבולי, סנם קלי ארגצ'ת. שנאמר, סיידן סלאולו תמאס, ויבדור בצר תחתנה, רואה יבוא, ארצלתי נקני, ריזגן את גם שן מצ'מו אבלי בה, מרעיסת גלי דפרה יסבי חורסית. האקסטריה, ויסגור בשר תחתנה, ויקמה שווה כתוב, הסובב את כל ארץ החבילה. ומשני ההי בנהרו הוא דכתיב, ויתם היא כי האישה היא נמשלת לחומר. איזה רב, לא גרס מקל מרוגייגו שלי בית חינוס. לא, מרשו השיו עלו, רשו סודר גם שם. כי האישה היא, מה גיטה, מה רואה בו? פרוס הוא אמס גגי באונדה. זוג ססמי ססית כבי, תרדפית. מה גרם, ראה טוב? כי האישה היא נמשלת לחומד. וקלי שדרבוליארי מטריאסט. אשר בחומר דבק העדר. דקוולה מטריאסט, זוגו תקוית, מטריאסט זה גגונבה מיקרוביליאנו, מטריאלורי, როგორც ხვარცებს ბუნების წესები, არსებობს ფიზიკის წესები. ანუ მატერიის წესი არის საბოლოო ჯამში, რომ უნდა დაიშალოს. ხო, ასე დასაწყისია, ასე დასასრულს. ვე ჰაედერ ვე ამიტა და სიკვდილი. ანუ იმის დაშლა არის სიკვდილი. ანუ არა, ერთი ნეშანი არის ორად დაყოფილი. გასაგებია, რომ ის არის მამრობითი ისარი დედრობი. აბარა. კი. კი. ნეშამაც არის. ამიტომ არის, რომ ზოგიერთ ქალებს ბავშვები არ უჩნდება. ზოგიერთი კაცები ქალებს არ. ხო, და ზოგიერთს ნუ. ხო. მაგრამ არის კაცები, რომლებშიც არის ქალის ნეშამა და არის ქალები, რომლებშიც არის კაცის ნეშამა. ზოგიერთი ქალები კაცებს აგავნა. ხანდახან გვარი ჩდება და ჩვენ ვაძალებთ რო გავოცოთ. არა, ჩვენ რო ვაძალებთ ყოველთვის ჩვენს რო დავაძალოთ, ეგეც არ გამოდის ხოლმე. ეგულე გასაგებია ის ორი, მაგრამ ჩვენ მე ვამბობ ბუნებრივი იმის რო იქაც შეიძლება, ანუ თუ ყოველში, თუ ყოველში არ აქვს მნიშვნელობა ვიში როგორ არის, არის ერთი არის დედრობითის, მეორე არის მამრობითის ნეშამა, ეყოლება შეიძლება. თუ ორივეში არის კაცის, ან ორივეში არის ქალის, ეს უკვე პრობლემაა. ამ შემთხვევაში საჭირო არის რომ რაღაცა დიდი მადლი გააკეთოს. არა, არა. არა, ამ შემთხვევაში საჭიროა რომ იმან ქალმა ან იმ კაცმა რაღაცა დიდი მადლი გააკეთოს. რომელი მადლის ზეხუთითაც ჩამოვა ვიღაცის ნეშამა. მაგალითად, სიტყვის მაგალითად ავიღოთ ქალში და კაცის არის მაგალითად კაცის ნეშამა. შვილები არ უნდა ყავდეთ. ამ ქალმა გააკეთა რაღაცა მადლი ვისი და ის იმ მადლის ზეხუთით ამ ჩამოვიდა ვიღაცის ნეშამა, შევიდა ამ ქალის სხეულში და ამ შემთხვევაში ის ქალი ფეხზინდება. მაგრამ ისე ა? არ შეცვლის, ორივე ერთად არის. არა, რატო აკეთებს? ხანდახან არის ერთ ადამიანში შეიძლება რამოდენიმე. მაგრამ ხანდახან არის შედიან კიდევ ტრემპისტები. ჩვენ ვიცით რომ არის რაღაცა რომ ბევრი რაბანი მე ამაზეც ღმერთი რას აკეთებს 6 დღის მერეო. აწყილებსო. ხო, აწყილებსო. თუ აწყილებს ღმერთი, მაშინ რატო აწყილებს იმნაირს რომ? მოდი ეგ სხვა თემა, მაგას მერე ვიღაცას აქვს რაღაცა ცოდობრალი გაკეთებული და საჭირო არის. აბა, თიკუნებია. აბა რა, თიკუნებია, ყველაფერი თიკუნებია. ყველაფერი ეგ არის სულ თიკუნები. ბეხომერ და ვუ გაედერ გამიტა, ანუ ყველანაირ მატერიალს ბოლოს აქვს სიკვდილი, ანუ ბოლოდ იშლება ის მატერია და ეს რა არისო? ეს არის სატანია თვითონ. სატანი რასაკეთებს? შლის ყველაფერს.
שהוא השטן, ודבר זה בעשר התרצנת, כלומר, קלקה נפצתו, גדשתו, הישגיו, שטניו. ודבר זה התבהל לגמן, ואין כאן מקום זה. המסום, שמדק שהוא פרוך, מתגיס ניתו. איכלה הרבי, הוא עד גיליורו, אמי, אשגיס ניתו. אבל הוא דבר ברור, מגרם את גסגי ביאריסו. ולפיכך דוחת מוסר המייסרים את האדם. עמיתום, דארי גבי ביו, ערבי סרוכו. לרו, מוסר שהוא עשה לי, אדם יאס, ערבי סר מוסנוס, מוסר. ראתו אסר גג, איתו אסר גג, איתו אסמוי כלי, אסמוי כלי, ויסונדה. רמוס הסמני אריסו, חו? מוסר המייסרים את האדם. ראתו אסק אנף, אדם יאס, דר, אסגית קיביל. חו? ראתו, כן שתשאו לראות, סס ימו נורא רצה בימוביץ מינוס, קומפורט, סס... המייסרים את האדם החומרי שלא ילך אחר תעבוד, ואהו נביא אדם יאס, יציר האח, כתואר, קוקה קולה, ארדליו קוקה קולה. כתואר סס, ארגה כתואן, תומירב, נחיוורי בירי, שן גינדו דם תלי, איך להציר האח, שן קו זה ימושבים, תלי אגד כאמון, נחיוורי שיתם. נמרה שיימתינה. או סדרה סוסייה מונבה, ויש מסון סוסייה מונבה, אולי אז מסון סוסייה מונבה. אולי נתים לי אלוהו, הוא יפרד פוסטואר, מוצא שזה יותר, מוצא שזה יותר. הוא פרומס את זה ימי. זה מה שהוא בעל האדמה חומרית, הוא דבק העדר שהוא השטן. רדגן הצוף את האדם החומרי שלו ילך אדם, אחר זה כמו שהוא בעל האדמה חומרית, הוא דבק העדר שהוא השטן. דרגן הצו, שן צו גג צו, מטריאלו רסכאו ליו, עמיתום אבטומטיורד שן מטריאלו רסכאו תנס מיקרוביליארי סטני. ודבר זה מסלק אותו מן המיטה. דתו שן, אימושה ושן תאו זה. דשן שיאם סירס, מטריאלו רסיאם עונה, ובין, עמיתי רגע מוגיבה, סיגדיל שמושור דבי. הו, סיגדיל שמושור דבי. שהוא דרך מעוקה לדרך החיים. רואה סריס, אוגרו צ'וגרו גזה, סיטוסקליס, כן. סיטוסקליס גזה, ארי סורי, מגרם. סטניס גזה, סיימונה ביס גזה, ארי אוגרו צ'וגרו. דשן אהונה ויאם אוגרו צ'וגרו גזה, סו, שמושור דיו, ארמיאס, הו, יארס אורי גזיתו. וזה דרך החיים תוכלון מוסר. דאסר יסורת איגולי סמי במסית כבר שיו, לא דרך החיים סיטות כלי זה הרע ריסו, אסר יסור תוגין דאורו, סיטות כלי סמי אכסיו, ונדה מהירו דרי גבביו. מיוחד אבטי ניסה, לא איס כשירת שוין על כשי המונב, שרד גנת גבי ונביאן, איסית רע מטריאלו לסי המונב בביסגן, שורסית עבידה, רד שאלבה דשורדית. הרדת שוויני פסיכולוגי הרוגור הרי הגבו לפיריקי. רד שאלבה מתי אימושהו, רד שאין לבאמת איפול אישו, רד שאין לבאמת איגמרי אלי סאצ'מלי צ'אמו, רד שאין לבאמת איגולאו, אמרוס גאו נגע ניסית, רד שאין כל הפרי צ'אמו צועלה, אז כל הפרי זה מקסימלות מויקלי. ומה שאמר הכתוב, מרא, זוגי אמבוס, ארתחל סוס חלובו, ארתחל מיינס, אמקולם זה מיינס מיוויבוס, יאמו נבאו, כו? תסינם דלשי, רגמוס עם אדם יאן, לא מה שאני אתחיל סוסקלום, זה סיסוסקלום תאורדבה, אם יש סיסוסקלום תאורדבה, עם מטריאל אוריסי המעונה בבית. זה הרעלה סיסוסקלום, ראתו, זה מיזדי אדם יאן עם מטריאל אוריסי המעונה, תורה סונפלט שם שורדבה, זה אדם יאן. ומה שאמר הכתוב, כינר מצווה ותורה, אור ודרך חיים תופעות מוסר, היא נגד מה שכתוב בכל מקום. באש, אש שכן הרסאו כיתה כמדן, מוקלט, דרסאו סנית, הסריסו כל הפריו, ספיריסטירו. סריה, למען יתב לך וערכת ימים. רסריה, לא תורה שביטריה, פיר דפיר, לא שיעשו לו תורהו, אם יסתפיסו לו, יש כרגי כנבאו שנתיסו, תגגי גזל דבאו, תחייביו. שהיה לך הטוב הגמור ויהיה הטוב ההוא נצחי. גאונה ביאנו, גקנה באו, שנו, מקסימלו לסיקטאו, דייס מקסימלו לסיקטאו, רומליס, גם של ממוגים זד ההוד, אונה מוקסם סוף, יקנה באו, מקסימלו לת מודמיביו. אנו, יקנה באו מודמיביו. כי האור הוא הטוב, רדגן את שוק יאריסו סיקטאו, אנו, אבסוליטורי, כמו שאמרו,
როგორც წერია ფსახიმში, ლეოლამ იცი ადამ ბეხი ტოვ ვეჰუ აორ. რომ ყოველთვისო გამოვიდესო ადამიანიო, ესე იგი კარგათო და რა არის კარგათო, ეს არისო შუკიო. ვედავარ მუსა ნოთნიმ ლეადამ ახაიმ შეუ არიხუთ იამიმ. და დარიგება ადამიან საძლესო სიცოცხლესო, რასაც ქვიაო დღეების გაგრძელებასო შეუ მესულაგ მინამიტა. როგორც ადამიანი უფრო მეტად იღებს დარიგებას და თავისთავებს მუშაობს, მესულაგ მინამიტა, ის ადამიანი უფრო მეტად შორდება სიკვდილს. ალიდეი მუსარს მოშეიდბარ ვეამრუ კი ალიდეი ნერ მიცვა ვეთორა ორ. და ამ იმის მეშვეობით, როსტერია, ანუ მიცვის და თორის მეშვეობით, იაგია ბა ელატო, ამითი მივაო ადამიანიო სიკეთესთანო. და რა არის ამ ტოვში, ამ კარგში, კარგში მიახსნესო სიკეთეში ნაგულისხმები, ჰაორ აცაფუ ლაცადიკიმ, იმ შუქსო, რომელიც შენახული აქვსო გამჩენსო ცადიკიმებისთვისო. კინერ მეირ ჰამიცვა, რადგანაცო ויותר מזה התורה. אנו רואים חריב סנטלי אנטב როგორც מדלי דאמזה מתתקידר אנטב תורה. תורה არის אבסולוטורי שוקי דסיקתה כי התורה היא אור ואריכות ימים. תורה არის שוקיו דדגביס גרזלבאו שהוא הנצחית და ეს არისო מודמיביו. אנו רצה ჩვენ סטאולוב תק და רצה סטאולוב და არ გესმის შემდეგში ეს ყველაფერი ჩვენთვის იქნება გასაგებად. და აი ამ ნასწავლიდან ჩვენ გვექნება მუდმივი სიცოცხლე. ალ იდეა მუსარ შემესალეგეთ ადამინამიტა, და კიდე ადამიანი ამ ცხოვრებაში თუ სწავლობს დარიგებებს, ანუ მუსარის წიგნებს, ამითი ის ადამიანი უფრო ნელ-ნელა შორდება სიკვდილს. ალ იდე თო ხახად მუსარ הידבאל אחם פירוש הכתוב כינר מצווה ותורה אור ודרך חיים תוכל מוסר. איך לא גסגבי אריסו, ראי גולי סמובה, סיפורי פשיו, נר מצווה ותורה אור ודרך החיים תוכחות מוסר. אנו מוקלט ויתקוי, מדלי אריסו סנטליו, תורה אריסו שוקיו, דגזאו סיצוצחוליס כנו, אנו סיצוצחוליסכן, אס אריסו דרגבו. אנו תמידה סיצוצחוליס מייחסויו, דה יסטבלו מוסריו. וכן נראה פירוש הכתוב בדברי רבותינו, דעת שאני חכמי בסניין אסה, ברכות הסתגשית, תניה, רשבי אומר שלוש מתנות נתן הקדוש ברוך הוא לישראל, אנו רבי שמעון בר יוחאי, רבי שמעון בר יוחאי בזנב, שם מיסה צ'וקרי ומיסהו גם שלמהו ישראל לשלסו, וכולם לא ניתנו אלא על ידי איסורים, לברצר קצת צ'וקר זה, וזמד ליאנדבי מוקטטו. ყველას უნდა ისურიმებიო, ანუ ტანჯვა, შრომა. უშრომელად ვერცერთზე ვერ დამადლიანდები. ანუ ყველა შრომაში ყოლება იგულისხმება. რა არის ეს სამი საჩუქარი? ეთა თორა, თორა, პირველი არის თორა. თორას ვერ დამადლიანდები, თუ თავს არ მოერიე და ხანდახან გეზარება, არ გინდა გაკვეთილს დაწახვიდე, ან კიდე რაღაცა და შენ მაინც თავს დაძლევ და მაინც მოდიხარ. ხო, ეს არის ისურიმი. შეგეძლო ეხლა წამოწოლიყავი ან სადმე გეჭამა რაღაცა, ხო, ან დაგესვენა რაღაცა, ამ დროს ადგებია, რჩები კიდე გვიანებამდე ვიხარ თორასწავლო. ეს არის ისურიმები, მაგრამ ეს თუ არ გააკეთე, თუ არ ისნობე თორაზე, იმასაც ერეთ ისრაელ, ისრაელის მიცა. ხო, დღესაც კარგათა ჩანს ესე, რომ ყველა ვერ მადლიანდება ისრაელის მიცას. და იქაც რომ ან კიდე ჩვენი პაპები ავიღოთ, სანამ ჩავიდოდნენ იქამდე ჩვენი წინაპრები, ხო, ვინც წავიდა ისრაელში, რამდენი წამება გაიარეს. ეს ბარუხ ჰაშემ ციტრინავებია დაჯდები და ისიც ხალხს არ ხავ ეგეც ყოველთვის არ არის დამადლიანება, ხო, იქაც გააჩნია ადამიანი როგორ ცხოვრობს. ჰა? ზოგი ამის დაარტავა, ვინც დაარტავა. არა, შეიძლება იქ, არა, შეიძლება იყოს, რომ ვინც დღევანდელ ადამიანს, ვინც ცხოვრობს ისრაელის მიწაზე, ვინც ცხოვრობს ისრაელის მიწაზე, ყველა დამადლიანებულია, ოღონ ყველა რაღაც განცდებს გადის. ანუ ისე იოლათ უფასოდ არ არიან დამადლიანებული, რომ ფეხითებზე კონდები და გადადებული და არაფერს არ აკეთებდნენ და იქ ცხოვრობდნენ. ხო?
ყველა ყველა რაღაცას ესე იგი შრომობს და ისინიც ვისაც ფულიც აქვს ბიზნესმენებიც არიან ხანდახან ერთი დღე ეშინიათ სამსახური გააცინონ ვაი მთლიანად მთელი საქმე ა შეიძლება არა და ისიც აღავთ რა ქვია ფულიც აქვს ყველაფერი აქვს და მაინც ეშინიათ რატო ის ფული არაფერი არა ისე იოლად შეიძლება ზოგიერთი მილიარდებით ჩადის და მერე მილიონზე უდგება ამიტომ იქ ცხოვრება არ არის ესე იოლი უნდა იყოს ადამიანი მზად რომ თუ აპირებს ადამიანი იქ წავიდეს იმისათვის რომ ფუფუნებისთვის საცხოვრებლად ამ ყველამზე უფრო მეტი ადგილებია სადაც შეიძლება ადამიანმა უფრო ფუფუნება ნახოს მაგრამ ისრაელზე უნდა წავიდე ისრაელშიო საცხოვრებლად გამჩენის სახელზე და გამჩენიმა მერე უნდა დაგამადლიანოს რომ დაგიწყნაროს და ნელ-ნელა იცხოვრო იქ მაგრამ ამიტომ ესე იოლი არ არის ჰენა თურა ეს ისრაელ ბეულამ აბა და მესამე რა არის? ყოლამობა. რო ყოლამობასაც ისე იოლად ვერ დამადგენდება ადამიანი. თორამინა ინდიხირ თორა საიდან სწავლობთ? როსტერია დავიდამელეს უწერია აშრე ადამ თეასრენუ ია. ანუ კურთეულია ადამიანი ის ადამიანიო ვინც თორის სახელზე, გამჩენის სახელზე მიიღებს ისურინებს. რო ხანდახან საათობით ძიხა სწავლობს და არ არის იოლი ხანდახან ღამეებს ატენებს ხო კითხულობ რაღაცას ხანდახან ადრედგები რო ლოცვაზე მოხვიდე ხო თუ ერეთ ისრა ამ კიდე რა ხანდახან დავი რაღაცას რო გაიგო თორის ხალხი იყო რაბები იყვნენ კვირაობით თავს იტეხავდნენ რომ ის რაღაცა ამოეხსნათ არეძინებდნენ რომ გამჩენმა გამიხსნასო ის ჩიბზნეო რაც იგულისხმებაო ארץ ישראל מנין דכתיב וידעת אם לבביך כי כאשר יעשה איש את בנו השם אלוקיך מאחריך רו ישראלית מיתת הייתם סטבלותו רו איסורינביתו רוגוז משובלביו משובליו דשגיסו תבי שבילסו גמשנית איסה ז'יטו אז הרי זוסת דרבנדל דרסת רד דרבנדל אימפריה גרשמו חנסאידן חנסאידן רוגוז מטרחי איסי אריין גמשנית חרשי וכתיב בתורה כי השם אלוקיך מביאך אל ארץ טובה და როგორც წერია გამჩენი მოგიყვანსო შენო კაინიტაზეო რომელია ეს კაინიტა იგულისხმება ოლამაბა უпросторет ისრაელის მიცა ოლამაბა მინაინ ოლამაბა საიდან სწავლობ וכתיב כינר מצווה בתורה אור ოლამაბას რო ისურიმი უნდა საიდან სწავლობ წერია ზუსტად ამ פסוקიდან რაც თქვენ გავაციოთ რო წერია ნერ მიცვა მიცვა არისო სანთელიო თორა არისო შუქიო ორ ודרך חיים და სიცოცხლის გზა არისო რა თოხახოთ მუსარ ეს არისო ისურიმებიო დარიგებისო ადკან უვიურ დავარზე მაშ შეელუ שלושה דברים נתנו על ידי ისურიმ ანუ აქედან ხედავთ რომ ეს სამი რაღაცა ადამიანი იძენს მხოლოდ და მხოლოდ უსიამოვნებების მეშვეობით מפני שכל אלו שלוש דברים הם קדושים. רטו. רטו שירדבה אדם ינסו, איסורי מתמיכות לסמי לרצה. רטו, עם סמי לרצה סעד סיצמידה. סיצמידה רע, אסי ניאריק גם ספורי בולה בכל הפריסה גן, כי ארץ ישראל היא ארץ הקדושה. ארץ ישראל, ישראל היא סמיתה, ארץ מידה מצווהו. אשר הארץ הזאת היא נבדלת, רואה סמיתהו, גם ספורי בוליהו. יש בה שכל יותר משאר הארצות. და ისრაელის მიწასო თვითონო ისეთი ჭკუა გააჩნიაო უფრო მეტიო ვიდრე სხვა ქვეყნებსო ვეიმ ლოხენ შეაია ალერეთ ისრაელ მალა ზოდ ლო აია ავიზად ისრაელ მასკიმ ანუ ერეთ ისრაელსო რო ეს სიდიდი არ ქონდესო რო უფრო როგორც მიწაო ანუ მაგასაც თავის სიბზნე გააჩნია თავის სიბზნით უფრო მეტიაო ვიდრე სხვა ადგილებიო მაშინ არ იქნებოდა ისე რო წერია რომ ისრაელის ჰაერიო ადამიანს აბრძენებსო. ანუ ისეთი ჰაერი აქვს ადამიანს ისრაელის მიწაზე რომ ადამიანი ბრძენდება. ბეოთერ მეაშერ არცოთ. ანუ ვიდრე სხვა ქვეყნებში. აი და მართლაც ეს გამოცდილი რაღაცა, ვინ ცოტა ხანი იცხოვრებს ისრაელის მიწაზე, წელიწადი, ორი წელიწადი ნახევარი, იქიდან წადით ლუბოის სახელმწიფოში და ხალხის შეხედეთ და ამას დაიჭერთ თავიდან, ახალი ჩასული ლოყარ ისრაელიდან სხვა ქვეყნებში. რო იწვირო ეს ხალხი სულელები არიანო აქ. მე რე შენ ისეთი რესულელი ხდები. უკვე ვეღარ ამსხოვებ. მაგრამ
თავინა რო ჩამოდიხარ ეგრე ფიქრო ადამ ე ვაფშე ჩამოდიხარ ხო ביותר מאשר הזאת, זה לא היה בארץ ישראל דווקא הנבואה, רק סיידם חדות כדי, לא ישראלית מתאזה, איכו גנסה כותרה, ספרה גנת איכו, ישראלית מתאזה, תינסר מתפלבה, גנסה כותרה בולת איכו. וביאנו זה במקום, והתורה שהיא חוכמה אלוקית, אין בה דבר גופני, זה התורה הרומל יתריס, גם שמסיבנו, מה שרה כוערב יתריס, שחאולי עוד, שחאולי שברבי רמאו, עולם הבא שאין שם אכילה. עונדה ויסודת רוק, עולם הבא שאין, זו סגוני הרוי, קצועה בביארי, ששליקי ביה, עזה גובתה, דה דידי, פונצ'יקי בי, דידי סמבית, אבזד אבא, או מגיסטיס. אין שם אכילה, הרע לי הוא יקרו, שמהו, עד שמהו, איירינו שרה לסיק. ומסולק העולם הבא מן הגופניות, רק כי מטריאל אוריארי, הרע עדיין לי, מטריאל הוא ירחצה הרע לי. עמיתום, אולי זה דידי גיינומי, אדם ויאניסיס, רודסת מזנה שם, עשים חולם, זה אונדה רע ממטריאל הוא ירחצה הרע לי. מה כזה מתי גיינומי, רע? זאת לי, אם עשת שחורית החיסרון, עולם הבא, תאמין, יתידי גיל, אבל קראת שני, אבל יש תיסרון. רוגורס, מגעת, זוג איסיס, תוריד גם בתמלי, גם כדן שיגוני עשות חליטאו, זוג איסיס, לגמרי, ומפני זה נקראת אלו שלושה דברים מתנות. דעמית אומו, אמסם רגס הסוגויהו, סצ'וקריו. כי המתנה היא מה שאין שייך לאדם. רק אוקי, אמסם רגס הסצ'וקרי. את סצ'וקרי, הרסיסטי רגסה, רק שנרגי קוטניס. את סמי רגסה, או הרסיסטי רגסה, או רק אדמיה תרגי קוטניסו. מצד עצמו, ונתן לו מזולתו. אנו, רק רסה צירה פסחיס גם, אנו פאביס יערערי, סצ'וקרי, רסה מוסם. היא בעל גוף החומרי, דעמי דום אדמי, השגת שמירה, מטריאלורי סחאולי, הדברים האלה שהם דברים נבדלים אלוקים. דעת פרינציפ שאדמי, סרוגולס, מטריאלורי סחאולי דן, כמום דינארי, אסמי רגס אסולר צירדבה. ואתו, מטריה סרצירדבה, סחאולס, לא שיגיד חו, עד תורה, רסי המון הבא, את הסחאוליסט, נכון? עד עולם הבא, את שאמר סמארה, סחאוליסט ישראל, נכון? אתה עד ארץ ישראל. מה? חודה, רוגול סעשתי, סחאוליסט, עד תרמור, גיסר הפסס. מצד הדברים האלו שהם דברים נבדלים אלוקים. דעת אריס סוליירי רגצה בי, דעת אריס תעשהו לו בק, סוליירי בסחרידן. מגנן, מטריאל הוא לא בסוכרידן, הלך פסה הוא לא בא, והפסה הוא לא בא. ולכך לא ניתנה רק על ידי האיסורים. תעמידום, סמידה רצה שאוד לי אדם, ינמן, כל אדם, כל עוד שלא מידה איסורימית שאיזינוס, שהם ממעטים את החומר, רטו איסורימי, רושרומה, דתו הלבה, הפתרה בבנו אדם יניס, מטריאל הוא סחאוס. המסוכן אירו אדם יני, מלאו, סמושה עוד גאו שבן. חוף לגזית, נלה לך טבע. אנו, מיז מטריאל רימז, איזה הגיע הפטר הזה. אנו, עולם הבא, סולי הרבה, ישראל הסמיתה, דה תורה, עשר עשתה מילה רצה, רק אדמיינית, מטריאל ונחרס, הפטר הזה. וגוף האדם, ממעטים את החומר, וגוף האדם, ומסרקים את חידוד עד שאדם מושא אומנסו הרא גדפירה תו הפרדת עוד פרה אומל ציס אדמיין רודשת אדמיין שסולי ירי באיזר דבא מטריאל הוא למחרה את הרב דבא אדמיין מגליסת אדמיין תוריס אללה סטרואית ופסחו ის ინტერესე ვიდაც ქონდა აქამდე ეკარგება ის იმ სამხანაგოს რომელიც ყავდა იმათაც კარგავს რატო უკვე ინტერესები ეცვლება ადამიანს და აქამდე თუ რაღაც აგიჟებდა და რაღაცისთვის გაგიჟდებოდა აქამდე და ხანთას გააკეთებდა
უკვე უკვე იმდენად ადამიანს ესე იგი რატო ეგრეა სულიერება რომ იზრდება მატერიალურობა ესე იგი მცირდება პირიქით არის რაც უფრო ადამიანი მატერიალურობისკენ მიდის და უფრო აინტერესებს ეს მატერიალური ამ ეს ქვეყანა იმაში სულიერება ესე იგი უფრო მცირდება და ამიტომ ისრაელის მიწა რადგანაც მინდა ოლამაბა ასევე მინდა თორას მინდა ხო თორას რო სწავლობ შენი მატერიალური მხარე ვიპატარავებს თორას ისრაელში თუ ჩადიხარ იქაც სულიერება აქვს ხო ისრაელის მიწას იქაც შენი მატერიალური ისინი გიპატარავდება ამბიციები ოლამაბაში იქ კიდე სულ არ არის არ ჩამაგახს მაგრამ იქ უკვე ვაფშე აღარაფერი აღარ გაინტერესებს ხო უკვე ხო ხედავ რა არის რა გალიდეა ის რომ შენ მე მადი მე და ხომ მე ვეგუფ ადამ უმესალგი მე ხიცი თო არჩი ადამ და მიყავს იქამდე ამ რაღაცებს სანამ სანამ ჯერ ესე იგი უნდა აპატარავებს ეს ყველაფერი ადამიანის მატერიალურ მხარეს და მერე მიყავს იქამდე სანამ ის ადამიანი არ გახდება სულიერების და განჩენის ესე იგი ღირსი ולאחר לא ניתנו אלו דברים לאדם רק על ידי איסורים שהם מיעוט הגוף החומרי და ეს სამი რაღაცა თუ შეგიძლია თუ გაინტერესებს და ყოლამაბა თუ გაინტერესებს ისრაელის მიწა თუ გაინტერესებს თუ გაინტერესებს თორა ამას შეიძლება ამას ახსენ მხოლოდ და მხოლოდ იმის ხარჯზე რომ შენ მატერიალურ ინტერესების სფეროს აპატარავებ და თვითონ შენი მატერიალურადაც ადამიანი პატარავდება ואז ראוי אדם על אלו דברים הקדושים הנבדלים דם חולות דם חולות מה שנחתה ביו הרסיו רו עם סולי רגצב סגי דם אדליאן דהו אנו אס חדבה אס אורי רגצה חדבה אבטומטי אורת ארתים חריב תורס לו דם אדליאן דה שום מקשיר דבה אם שום מסמרה מדליאן דבי איסה ור דם אדליאן דבי אם שום מה שירח דבה שם מטריאל אורים חרה סגי דב דבה მატერიალური მხარი დაბდება, სულიერება, ესე იგი, იზრდება. ვენ ქამაგონ ლეფარეშა მამარაზე, და უფრო სხვაგან უფრო ღრმად აგისმითო, კი რაზალ ლეფარში მაგადუ ვედერე ხაიმ თოხეღოდ მუსარ, ראוי אדם אל החיים כאשר ממעט החומרית. אנו שני חפרי לסניה, גרסי האדמיאני, სიცოცხლისა, მუდმივი სიცოცხლისა, როდესაც მაშინ, როდესაც თავის მატერიალურ მხარეს აპატარავებს, აშერ ბოდავა ქაედე, რატო იმიტომ რომ მატერიალსთან არის მიკრობილი, ანუ ბევს მის ბუნების წესში, მატერიის ბუნების წესში, სიკვდილი და ესე იგი ბოლო. შეჰუ ამიტა ლახერ זוכה לחיי העולם הבא, და ამიდიო ადამიანიო, ესე იგი საბოლოო ჯამშიო მადლიანდებაო ყოლამაბასო და ყოლამაბასაც ვერ დამადლიანდები რატო თუ მატერიალური მხარე არ არის იმდენად დაპატარებული ყოლამაბა ესე იგი ვერ დამადლიანდება ადამიანი ყოლამაბას ა არა გასაგებია რომ კიდე იქ ბევრი ואין שדה גדול ודרך חיים תוכחות מוסר על מידת איסורים כדי איך לא הופרוך מה תכניס ארגאי גטו שאולי בריבתו לא תוכחות מוסר על ידי מידת איסורים לא הכיגול יש מברו אדם ימר תוויסת עושו תעמי במייקן עושו לא היה כתוב קשור כלל לומר כנר מצווה ותורה אור מה שינו מצינת הדבאו סייר תותריק נבו בודאו דקאו שירי בוליורו תורה אריסו מצווהו უბრალოდ მიცა არისო სანთელიო და თორა შუქიო. და მე ესერია ვედერე ხაიმ თოხაღოდ მუსარ. და მე ესერია სიცოცხლის გზაო არისო რაო დარიგებაო. კი ენი ნიანა ისურიმ ალა მიცვა ვია თორა. რო ისურიმები არ არისო აქო ლაპარაკიო თორაზე და ისურიმები არის უსიამოვნება. ანუ თორაზე და მიცვაზეო. გამ ლო შაიარ დერეხ რაკ ალ დერეხ ერეთ შენიგრა დერეხ და דרך גזע שאלה יתפסו את אודוסום חולות דם חולות אימסו אנו לעשות כפייה דרך ארץ לא דרך ארץ כפייה דרך גזע אבל דעת רזל מרגם שני חכמי בעזרית בוודאי כמו שברשו כי תוכחות מוסר שכתוב בקרא היינו דברי מוסר המייסרים את האדם שלא ילך אחר גופו וחומר רק
יסלג הדברים אשר נמשה בהם אדם אחר תאוות גופו, ודבר זה הם איסורים לגופו. אנו כשאני חכמי בבירת גיל להסביר שנייה לו מטריה לו סיימון ושמו שור דסאדם מי אני די אפריס הוא סיימונו על עשה סיימונו מסיס חאוליסטיס, כי האדם מצד גופו הוא רודף אחריהם ראתו אדם מי אני תאריס חאוליסטיס גם עומדין הרי פילי כי דסדב סם מטריה לו סיימון נבס ולפיכך נגרעת המידות טובות ולפיכך נגרעו המידות טובות דברי מוסר דאמיתום אי תפיס הבר סגרת ואזכיין ותגיד דרי גבס שהם מאסרים את האדם שלא יחיך על תאוות גופו רואה סמחריב אך אין לבן אדם מיין וסיימו נבס רואה אדם מיין מה ארדיוס חוויסי סחאוליס סורווילפס דאמיתום המסקריה או מבנה זה הם דרך חיים המסקריה או סיסוסחליס זהו שכל אשר מייסר וממעט גופו ובשביל זה יגיע אל החיים רואה צופרו אדם מייני רסגי מייסר אך אין פוסיימו נבס תאוויס חאוס איסופרו המשגמו איסמיבאו מייחסו סיסוסחליסו בו דאבוג המשאר כדי אם יורס סרגנצו מטריה סתנו אריסו מצפה בוליו אנו סיקדיליו רוגור סקוויט ומזה עצמו הוציאו ולמדו גם כן כי אי אפשר שיזכי אדם אל עולם הבא שהוא החיים רושא וזלבה לי האדם מי אני דם אדני על יש עולם הבא רומה לי צריס מודמי ויסיסות חלה כי אם על ידי איסורים חולות דם חולות עם איסורים משועובית רום לבית האדם מי אני שחאו שפת עליו רומה סרטנת סיגדילי עריך מיקרוביני და სწორედ ამის გამო ადამიანი მადლიანდება ოლამაბას ისურიმების გზით. ნიკოლ მაკონდი შუა კათულ ქმო შე დიანო შე დავარ ალ დევარე მუსარ ამიასრი მედანამ ვე დავარ ზე ჰუ დერეხ ხაიმ ლადამ. და აგრეთე გასაგები არისო რომ აქო ლაპარაკი არისო თვითონ დარიგებაზე რომ თვითონ დარიგება თარციამონის ეს რაღაც ადამიანს და მიყავს საბოლოო ჯამში სწორგზაზე ადამიანი, რასაც ქვია ციტოცხლე. ומבנה כי המסך דה המעולדת העיקרה היא מנסכת אבות, איך לה גדדיס וכה המסכת זה, רומת הכויה פרקי אבותים, רואה סריסו, גם סגות רבולי, מסכת יו, אשר במחסן נכללו כל דברי המוסר, רותו כי אדם יעשו דרגי באיסאולוסו, עם מסכת שי, תצחורי בזגזע, תצחורי בספצי בולו בביסאולוס, עם מסכת שי, עריך כל הפרק שדה בוליו. והוא מיד הכמות ורב האיכות. אריסו זן מוגלאו, מגרם זן חריסקיאניו. עד שאמר בפרק מנחות, אמר רבי יהודה, זנה רבי יהודה, רואה לאדמי עשה סום, ויסה סונדה איכוסו חסידיו. מגרם איתת אדמי על מה? מוינדומה איכוס חסידיו. רערי המסעת סצ'ירו, המסעת ניסערי סצ'ירו, רואה אדמי על מה? ყველაფერი რასაც რაც ეხება ნეზიკიმების წესებს, ნეზიკიმები ხო იცით რა არის? არის ესეთი წესი? არა, ის არის ნეზიკიმები, არის ნეზეკ. ნეზეკ რა არის? მავნებლობა. ანუ, როდესაც ადამიანი ზიანს მიაყენებს ერთი ადამიანი მეორე ადამიანს. ანუ, თუ გინდა იყო ხასიდი, ხასიდი ეგარნიშნავს. დიდი შლაპა დაიფარო და დიდი წერე. ეგ საერთოდ არა. ჯერ უნდა ისწავლო ბაბაკამა კარგად რომ იცოდე ხალხთან ურთიერთობაში აღებს მიცემაში რომ ესე იგი მართალი იყო რომ არავისი არ მოპარო არც იმას არ გადაყვეს შენივალი რომ ურთიერთობა ხალხში ესე იგი ზიანი რომ არავის არ მიაყენო ნეზიკიმ რაბა ამარ მოვიდა რაბა რას ამბობს მილეი დიავოთ რაბამ თქვა ვისაც უნდა ისწავლოსო ხათი იყოსო ხათიდიო ისწავლოსო პერკი ავოდიო ואמרי לה מילה דברכות, תארי הנמבו בן כדרה דרכות. מסכת ברכות ישראלות, לא קרגע תצודס, דרך אביס, פרפי בידה, שמר ישראל ידע, עשה שמלג. עד כאן, ומה שסובר רב יהודה, מגרם רב יהודה, רצם בו, שהחסידות תלויה במילה דנזיקית. רב יהודה אמבו, סלום, תן לי חסידות, תהיו דמו כדי בוליהו, עם נזיקים אביס, פרפי בזהו. רבם, ფარო დამოკიდებულიაო რაც კერკეაო ჩისერიაო თუ შეასრულებსო
ולאמרי לה במילה די ברכות, דארי הנבו בנו ברכות זה, ופירוש זה כי שלימות האדם הוא בשלושה פנים. אנו, איפה רגולו נאוכנת, וסיתכו הבין, ואדמי אני צטרוכו פילו, והוא אריסו סמיק זיתו. שאין האחד כמו השני, ראיתי המאורס הרגבסו. כי צריך אדם שיהיה שלם עם זולתו. פירוי רגשי, אדמי אני הונדאי פוסו, סרוכו פיליו, אדמי אני אדמי אנת. אנו שאין שאלה בה גם שאין תנו פירטו בשי איכו פירנטלי אוגון חלקטן ופירטו בשי אריכו פירנטלי שאלה בה כעצמו פרו כאופוצ'ו כדאגדו מועד כוילו תאושאו אתה עשית רצה גאוק אתו. אנו תמיה כי צריך אדם שיש עליהם עם זולתו מבני אדם. אנו פירווי רגשי אדם יעסק איתכי ביין עם פולם זרומי ואז אנם תורז ברמה שיק איתכי ביין יגיד חביין, חלקן ופתר צובשי, לא גורי קוויו, וין מסוואר לכוואר גד מוכוואר, וין מסוואר גד אחותה, עשה שם דק. תו כשרי אדם יעני יחודה, דמו כדב לו ברנאי ריחתון דחלקה. וצריך שאליה, עם אדם, וצריך שיש עליהם בעצמו עד שהוא בריאה שלמה. כדי אדם יעני יונדה יחוס, אגרטרי, שרוכופילי, טיטון. והדגנת לא יחוס, ג'מטלי. וצריך שיש עליהם עם בורו דאג רצה אנו הונדה איכוס חוסטן הונדה איכוס תוויסטפטן סתם נראה הונדה איכוס הישגי גם שינטן שאלה בהישגי שינטפטנת אריכו הישגי סרולקופיל שיש עליהם בעצמו עד שהוא בריאה שלמה וצריך שיש עליהם עם בורו דאג איתה גם שינטן דאיוס בדבר שמגיע לבורו אנו ישראל שקוטמיס גם שינט אם שקית חפשירו איכו סרולקופיל ואלו שלשו שנמויות כלולות הכל. תעשה מסרול קופילו באשי שדיסו כל הפריו. דעס וכי האופניו המסו פרקשיו סדה תתרבה משה קיבל תורה, יקופרו זמת האופניו, ואין וצבר רבי יהודה אמן דבאי למאה וחסיד לקיים מילה דנזיקין שלא יגרום הזק לזולתו. דעמידום רבי יהודה תולי דעביסה תונדה יחסו חסידיו, ירווה ריקשיון דגה פתחיל דסו, אימא זה אורו תאוי סחלו בלסו, ראימא זיאני ארמיה פנוסו. מבני אדם, וזהו עיקר החסידות. אסריסו, תוארי חסידותיו. אנו, פירוולי, אלף בפיו, חסידותיסו, אסריסו. רוג'ר, פירוול רגשי, גב תחיל לאימסרו, שן אכלובל, ארמיה פנוס זיאני. כאשר זולתו לא יבצא הזק ממנו, שאם אין מגיין דבר זה וגורם לזולתו הזק, תו אדמי אני אמא שיעשו לזה, תוויס אכלובל, אני צ'פס. אם אין שאלה בה עוד זאת חיסת תהילים יתחוס, אתה סידם, ארפרי ארפלס. תו אדמי אני ארנס, תו יצח לו בלס, תסגי נבאס, אנזי הנפס, אין ראוי שנקרא חסיד. אם אדמי אין זה עוד שאין ברבית איתו, עלה לי, ורציו לו, אם אז חסיד ירפסו. ולא אמר שיגמור חסדים, אקרסרי ארוגה, כתסו, סיכתו, איתן צדקה, בצדקה מסתסו. אך מגז יעשריה, זו גוני ירו חסידות ירו חסידה יחמרה בה. אך פירדה כשדאגו לסמד ירו, שנח לו בן זרעשה הר דאושהו. שוודאי ראוי לעשות הדוב לזולתו, גסגב ירו מדליאתו, שנח לו בן סיכתס גאו כתב. ואין זה מורה על חסידות יתרה, שנחו, שנח לו בן סיכתסו כתב, אגר פריאל הריו מגש יויסד, גנסה כותרבוליו. תגי, סדה צוולדה בוליחרו. מגרם, שאין תו פתחילת אחר, גנסה כותרבולטרו, שאין אחלה, אחלו בז. רמשי, זיין ירמיה בנו, אמשי גם הוא יפצ'בה עם אדמייניס חסידות טובה. ואתה אומרה לסוב החלכי, אמסה כתחשי, מויגוד. אבל כאשר נזהר במילה נזין, אף אם אין עושה בידיים כלל, רק שניסה שלא יגיע איזה גברה לזולתו בגרמתו, וגרמתו על ידי שלא נצהר באיזה זה חסיד גמור. לדעתי תו אכלוב לב שערך מראה בו. מגרם, אם זה פתחיל אופסור, תאוי שאכלוב בסלם ירדיים נושאו, והוא שאו דסו, אמא סוקויהו נמדו לי חסידיו. ולרבא, רבא אומר לי, תמוכנים לי הגם הראשי, רבא אמרת כבר, לא, ויש עשו את החסידי, פוסו, עונדה שיעשו לו סור, עד תריהו פרקי אבות שיו. שעיקר החסידות בזה כאשר הוא איש שלם בעצמו והמידות הטובות שלמות עמו, שלמות עצמו. אנו, פרקי עבודי רס נשנז, פרקי עבודי אדמיאס רס אקסריה, איסי בנט, הוא אדמיאן מהמוסיציה רע,
ადამიანს ხდის სრულყოფილს თვისებებით. ანუ ის ადამიანი ხდება სრულყოფილი, ესე იგი ანუ ის ადამიანი ხდება მართალი თავის თავთან. ანუ ეს იყო მართალი სხვებთან. მაგრამ აქ შენ ხდები, რომ შენ მუშაობ შენ თავის მიდოთებზე, ანუ თვისებებზე. ესავარა რაბა კიოტე რაუ შეიგრე ხასით კაშერ ჰუ შალემ ბიასმო. აქ ლაპარაკია უფრო მეტად ირცია უწოდო თუ ხასიდიო ამბობს რაბა, ვინცო მუშაობს თავის თავზეო და დახვეწაო თავის თავიო, რომ თვისებებითო არის რომ სრულყოფილიო. ულემარე ილალე კაემ ბენლე დებრახოდ ჰუ ჰაშლემუთ ასლიში, და მესამე ვინც ასრულებსო რაც წერია გემარა ბრახოთში. შეუშალემ იბორო, რომ რატო ვინც ასრულებს იმას რაც ბრახოთში წერია, ის ადამიანი სრულყოფილი ვისთან იქნება? გამჩინთან. რატო? ლევარე ხეჩმო იდბარახ, რომ ბრახოთის წიგში უმრავლესობა წესები არის ლაპარაკი რაზე? გამჩენის სახელის დიდებაზე, კურთხებაზე. ალკენ დავარ ვე დავარ ენ შემ ალკოლ დავარ ვე დავარ ვე ენ შემ შამაი მესულაკ მეითო. გამოდის, რომ ყველაფერზე იცის ადამიანმა რაზე რა აკურთხოს და გამჩენის სახელი ყოველთვის მის ენაზეა. ვესავრე იდეოტერა უი შეე ახასიძუ თოლებაზე ქაშერ ჰუ შალენ იმ ბორო. და თლიდნენ, იყო მესამე კატეგორია, რომელიც თლიდა, რომ ხასიდუდი დამოკიდებული არისო იმაზე, რომ ოდესაც ადამიანიო სრულყოფილი არისო გამჩენთან ურთიერთობაშიო. ვეფშარკი ენქან მახლოკეთ კლავ, და შეიძლება ავხსნათ, რომ ესენი საერთოდ არ კამათობენ ერთმანეთში. ანუ ჩვენ შეიძლება ვთქვათ, რომ ეს სამი აზრი ერთმანეთს ერთი მეორეს ეკამათება. უმარ კლალ, უმარ ამარ ხად, უმარ ამარ ხად, ולוב ליגה כי אדם אינו יושב עד שהוא חסיד גמור בשושה דברים. יושלם. רו, שאלה בעצם מתקוע, אתי עזרי, מאורי, מאורי עזרי, מסמי עזרי, מגרם שאלה בפקות עשרו, אדמי אני בולוב דה. סוג אופילי חסידי וריקנבה סנון, וריקנבה סוג אופילי, סמי וסגיב. אני אצמנס עושה בן. חו, אצמנס עושה בן. ושלושה דברים אלו שמשלימים מאדם עם בורו. אנו, רואה אדם יוסדר לי הסרוק אופיס גם שנתן, אחלובלתן, ותיתונת. גם כן, ואז הוא שלם לגמרי. מה ששאלה בבקפת, פה יש אדמיין יערי, נשגי סרוק אופילי. ואם כי יש בזה עוד דבר מופלג בחוכמה, מוכח על הפירוש שאמרנו, כי אדם יש בו שלושה חלקים. דקידי, סיבדני הריו, מה שאירו אדמיין ניצם נטילה תיקופאו. הגוף והנפש והשכל. רער יצם נטילי אדמיין שי. הגוף, גוף רער, יצחאו לי. הנפש, סולי. דה השכל, תביני. אדמיין, סגעת שנייה. יצחאו לי, סולי דה תביני. לרב יהודה, החסידות היא שיש עליהם בנפשו. רבי יהודה חזרית מחברית, חסידותי ראשי אריס גם הוא יחדה באו, רוע אדמיין יקנה באו סרוקופיליו, סוליתו. וזה כי שמירת הנזיקין שלא יעשה דבר רק, איספקתי, רוע אדמיין פתחילת אריס, רואים נצרמי ארמנוס, רק כי הנזיקין הם רעים לגמרי, כי אין דבר טוב ודבר הנאי יש בנזיקין. סינבילס, רואים נס, רואה אמף, სუმთლიანა თუ არ ყოფილი რაღაცა, იმიტომ რომ პრინციპში უმრავლეს შემთხვევაში აქედან შენ არანაირ მოგებას არ ღებულობ. ולא כמו שאמר חטאים אשר יש לה חטאים אשר יש לאדם הנאה בהם, אבל הנזיקין בגסגבי არის צודוברלי, לא אדמיני צודוברל סקטפס, და אין צודוברלי גם רגצה סיימונებას ღებულობ. მაგრამ როდესაც არის ადამიანი ადამიანს ამნებს და просто ამნებს, არც სიამოვნებას არ ღებულობს, ვიღაცა რაღაცა გაუფუჭე და შენ არავითარი მოგება ვერ ნახე იმაში, ხო? აბალანს შეიძლება ნეზეკ ეინ ადამ შუმ ტובה ვეანამეჰემ ვეიმ ეინო ნიზარ ბენიზიკინ კლალ ვეოსე ეზეკ ვეადაინ, და ამიტომ თუ ადამიანი არ ფრთხილდებაო და სხვას ესეთ რაღაცას ავნებს და თვითონაც არაფერი ხეირი არ აქვს და ამაში არ ფრთხილობს, לחברו זהו נפש רע. גם עוד איסו איס אדמיאני ארי בורות איסוליס פטרוני. איזה גינס קייסולי ארודגיה. ארי אדמיאני לא, אוהון ויחסס רמי גאו פוצדו איזו. ארציתון ארפרס ארמוי גפס, חרס ורשאו לו.
მაგრამ სხვასაც საქმეს უფუჭებს. ამას ქვია ადამიანს, რომელსაც არის ცუდი ნეშამის პატრონი. კედიხი ნეფეშა ავტარა, რო თვითონ ვისაც ცუდი ნეფეში აქვს, ანუ ცუდი სულის პატრონს სიბოროტის გაკეთება უნდა. ძალიანაც ცუდი სულის პატრონი არის. ქიმი შეურა ბეათმო ნავშო მითავე ლედავარ შეურა, ვინც თვითონ არის უარყოფითი ბოროტი, მისი სულისაც უნდა სიბოროტის კეთება. ავკიენ ლო შუმანა აბაზნე, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება იქიდან საერთოდ არავინარი სარგებელი არ ქონდეს. არამედ რატო აკეთებს, რადგანაც თვითონ არის ბოროტი და უფრო გადასწონით მასში ეს სიბოროტე, ანუ ბუნებით. ვეამარხიკ ეთათმო მინანეზიკიმ მორე შენავშო მესულაკ მინარა, და ვისაც ეტყობა მოქმედებაში, რომ ის ფრთხილობს არავის არ მიაყენოს ესე იგი ზიანი, ეს იმის მაჩვენებელია, რომ ის კაინეშამის პატრონი არის. აჩე შმირა მინეზიკიმ ბეოტერ შემარხიკ ათმო მინარა, დავარ შეინანა ვეთოლეთ ბო მორე ალ შლიმუთ ნავშო, რომ ის ადამიანი, რომელიც ესე იქცევა, ეს იმის მაჩვენებელია, რომ იმას სრულყოფილი სული აქვს. וזה שאמר שיזהר במילי נזיק, דה יש רצריה, גפחים בסו, ונמסו זייני ארמיה כנובסו. מגרם, אבי סיסטי לרצה רואה, אדמי נקצה לרצה זהו שאוהב דה, תיתונת מנדדה נרצה סיימון נבס, חסר גדל זגבו. דבר זה היא מחמד יצרו, גסגבי יערו, אמא שוקי אדמי אני, הכתב יצר הרגז גוליסו. שאלה בקצה נקצה לרצה זהו שאוהב, יצר הרגז גוליסו. רואה, רגצה מוגבה נחוס. შებეგუფო და ეს ეცერარაკი საიდან მოდის? მისის ხეულიდან გამომდინარე არის. შეუმითავე ლეთავათო ლენათო მიხამათ ხომრო არა ქმოშე შეემ ქოლ მიდოთათოვოდ უმიდოთარაოდ შეშ ლადამ ჰანაა ბაჰემ ვეხოზე მითიახეს ელაგუ, რომ კაი თვისებები და ცუდი თვისებები და მოქმედებები, რასაც ადამიანი აკეთებს და იქიდან აქ ადამიანს რაღაცა სარგებელი, ეს ყველაფერი დაკავშირებულია მის სხეულთან. אבל דבר שאינו נא כן, მაგრამ იქიდან რისგანაც არანაირი სარგებელი არ აქვს, როგორც მაგალითად ვიღაცას რაღაცა გაუფუჭე და ამისგან არანაირი სარგებელი არ მიიღე, ეს იმის მაჩვენებელია, რომ იმ ადამიანს აქვს ბოროტი სული. ამას ისე ბმულანზე კი ვე დავარ ზეუ მევუა. ნუ ეს უკვე ახსენე. ულერაბა მილედი აღო ჩემ დივრე მუსარა მესმინეთა გუფ, და რაბას მიხედვით პერკიავოტის სიტყვები, რომელიც არის მუსარი, რომელიც ადამიანს აყენებს უსიამოვნებას და ადამიანის სხეულს იმდენად არ სიამოვნებს, შელა ადამ ქმო შეიძლება მალაკი ზეუ ინიან ჰამუსარ ვესოვერ კი ახასიდი თოლეგ აშერ ენ ბო ფთიხუთ აშერ ნიმცა ბაგუფ ფთიხუთ. და ხასიდუთიო რაში გამოიხატებაო? როდესაც ადამიანმა დაძლია თავის მატერიალურ სურვილებს და მოერია, ანუ ის მატერიალურ სურვილებს, რომელიც მოზდის სხეულიდან გამომდინარე. და რაც შეიძლება ხება ბრახოთის, ვინც ასრულებს ათწერია გემარა ბრახოთში, ეს გასაგებია, რომ დაკავშირებულია პირდაპირ ადამიანის ტვინთან. მეუკაშლა შემეთ იდბაგ ბო იდბარახ, რომ ადამიანი თავისი აზრებით ყოველთვის იყოს დაკავშირებული გამჩენთან. რა ყველაფერზე მადლობა უთხრას, და ამას ქვია, რომ ის ადამიანი გამჩენთან არის მიკრობული. ბაკაშად ასახერ ქმო შეიძლება არბე, და თვითონ ტვინს ტვინის სიამოვნება ყოველთვის რა არის, და ტვინი ზამშირად ეძებს გამჩენს, რომ მიეწეყოს გამჩენს აზრებით. ეკაშერ ადამ, და როდესაც ადამიანი ჰუნოთენ ბრახა ალა ქოლ, როდესაც ყველაფერზე მადლობას უხდის გამჩენს, ჰახეს მევაკეშ იდებეგუდ ბო, რომ მისი ტვინი იმას დროს ითხოს, რომ იყოს ესე იგი აზრებით მიკრობილი გამჩენთან. და ამიტომ, რადგანაც მისი აზროვნება მაგდროს გამჩენზე ფიქრობს, ამიტომაც ის მადლობას ეუნება გამჩენს. ველუ დვარი მამუკი ბოდ ვენქან მაკომ, და ეს არის სინამდვილეში ძალიან ღრმა რაღაცებიო, და მე ახსნიო უმიზნეკი შიშა სიდრე მიშნა ბაჰემ დივრუ ხახამი მინ ალახოტ, რო ავიღოთ ექვსი სედერი, მიშნა შედგება ექვსი სედერისაგან,
משנה זה שתתכניס סול לפרקי הרי הלכותם, עשב זה. אשר הם שייכים למצוות התורה, אומר לי דקה שירי בולי, תוריס נבטם, תפסו. הנה, יחדו מסכת זו לדבר מן המוסרים שרואים אל האדם לעשות ומה שלא יעשה. דק, עד גשם מחכמי מה? דק, עמו אספר כי עבודי, מספיס, הוא אסתב לבינת אדמיינית, תפיס, רא ארי קרגי רוגע כתוס אדמיין מה? דר, עד מזה שצ'מוס שורדס. וזה כמו שנברא מה כתוב ביחד כמה שאמר כי נר דרוגוסטריה או רוגוסטרנו בביסאולת נר מצווה ותורה אור ודרך חיים תוכחות מוסר לשמור את דרך עץ החיים דרך זה דרך ארץ דסינם בלשי ותורה שרומיח וסדמיין מה סיסוס לסחס תרמיח סיסוס לסחס תו פירבר ריקשי אשר צדת רו גם ובסורות שני דרך ארץ אנו דרך ארץ אנו שני סקציאלי שני תויסבבי אסר איסיס גזה רומליטת שאלה במחולות במחולות מבידס אדמיינו תוריש שסרולה בזה אומר, תו אדמיינת ארו ורגע חסיית אבי ארו ורגע תויסבבי רמבי ניצרנו את התורה איסטאולוס מהי תיס אדמייני תוריש גן וסגי גזען שורסרי דאדזי רואה בגות משה רבינו რატომ მიახსნა მოშირავინ მაქსიმ დიდეს იმინა რომ მანამ მიახსნაო ძალიან ბევრს მუშაობდა თავის თავზე რომ ფისებები გამოესწორებინა ზოა თორა არეშე მაგდიმ დერეხერეს და თორა აქედა რაც შედადო დერეხერეცი ეს არისო თორაზე წინადგასო ვენშნე მადრეგო ძალ ზე ეს არის ორი საფეხურიო ნითლა ხად ბშენი რომ ერთი მეორეზე არის დამოკიდებული როგორც ახსნით אצל עניין דרך ארץ אין תורה, לא גורצריה, תפו דרך ארץ יערה ריסו, ערה ריסו תורהו. לכך שהיה דברי מוסר אל ההלכות, תעמיתום, איזה יגיד, דרגי בביס ציגניץ, דקאו שירי בוליה, ההלכות אלתן. בסדר זאת המסכת בין מסכת עדויות ובין מסכת עבודה זרה. אז מסכת היא אריס אורי מסכת היא שואשי. מסגי דת שעשו של מחכמה. אפתי ארי מסכת היא עדויות. מסגי עדויות ארי מוצמא בזה, רומלי תרשן. ומאורי ארי עבודה זרה. רק אף שירי אגב. סד עבודה זרה, סדס. וצריך לתת דם למה סידרו המסכת הזאת על סדר נזיקים. ואת מסכת היא, איזה צ'אסס, עם נטל שיר, אומר שיץ משנבי, אומר נטל ספיה, נזיקים. אנו עם נטל שיר לפרקוס, משניות הבי, עם תסף זה, אומר שיץ לפרקיה, אדמיין מרו, אדמיין זייני ארמי הכנוס. ולא בסדר אחר, אבל דבר זה כי כל דבר מוסר שמייסר את אחר מייסר אותו בדין שכך יעשה וכן לא יעשה. נו גס הגביהו, תו אדמייני, ארתי רגצה מאורי אדמייני, אכן אפסוסי המונה בך, עמיתו מודעי צודס, אדמייני אומר, אגר כתוסדה רעה רע. מגליטת, די סתי רגצה בי, מסכת שיאריס לפרגים, מגליטת פירוי רגשי דייני בזה. דייני, ארי רערי, מוסמטלה. תו מוסמטלה, רגור מודעי קצועותס. דיין שייך אל סדר נזיקין, ששם סידרו כל דברי שתולה בדין. ואתו גסגי ביארו, דייני מוסמת לי דגל שירי בוליאס, הוא סמרת אותן. עמידו מוסמת לגנסה כותרי בתחילת עובדי חוזרו, ואימץ פס זייני ארמי הקנוס. והמוסר גם כן במידת הדין. והמוסר גם כן במידת הדין. דרי גבת, אדמיין סוארי גבן, אסי סריס, אסי גירוגות סמר חליל. כי אין ספק כי דבר תוכחה הם במידת הדין. ערר ימה שיורי עזרירו, אדמיין סוארי גבן, איס אדמייני, אסי גי, אוסי המונה בסגבולוס, אם דארי גבידן דה, סאור, כל הגדאי חליל. איי, מוד, איך היא פתר הזו, דמם תאולו. וצרי ועוד כי כל דברי מוסר שהיא דרך ארץ השכל נותן וידעת מחייבת. דריגי באו
רחת שם לדחי דרך ארץ. הספר נותן וידעת מחייב לו, אדמי אני תלשי גונה בתשעות לי המס מכתב, לא, אס אריס דקל שירבולי סמתן. ולכן אמרו שקדם דרך ארץ את התורה. בריאה, לא, דרך ארץ יו, תורה זה אדרה, יאו, עוד דייקסי סאוקונית. אנו סנם שאיכו תורה, מה נמדה כשהמועגלי בגם של מדרך ארץ יו, עוד דייקסי סאוקונית. אדרה. כי היה העולם נוהג על ידי דרך ארץ. ומה נמדה? עולמי, תשגי, דרך ארצית, אנו, חו, כן זמן אלו, זה יקצה עוד. על ידי שהוא לפי שכל האדם. לא, פרינסיפ שירוע ויבות, כל מסגד שנידן, תוריס מירי במדה, שינה אסתה זה, עוד זה אקשה הוא קונה. איזה יגיד? תודה. זו סת, עוד זה אקשה תני לי, שעד עדרי, עולמי, ריתי אקשה בעובדה, תלך ארצית. ודבר זה קודם התורה שהיא ואת השם יתברך, ולפיכך תדעו מסכת עדויות שכל עדות הוא כמו דין. ועמיתום דתרס עם מסכת תן, אומר ספיאל, חדש מוטמא ביאר. עדו כל המוטמא, מונטלו בזגבלוב, סמר סלש. ואחר כך מסכת אבות שכל מילי דיאבות השכל והדת מחייב, וזהו כמו דין. ואגרפה רואה ויגוד, שם דק מודיס, מסכת אבותי, רוא פרינציפשי, כל האדמייני, כל האדמייני, מצטייק איתו, סמאס, תאריס שקוית, מכתה ברור, התקסטריה, כל הפרי, לוגיקורת שקוית, סוריה רו, אדמיין מה, איזה גאה כתוס. תאריסי צריך לוגול סמאר קלי, אנו אדמייני, גאה סמאס לב, סתאוי, גדת שקוית, אוס, זה מירב, או גדת שקוית לב. אם כן, למה אמרו, מן דבאי למעבר חסיד לגאה מילי דיעבוד, משין שאלה בדסו, שגיד כבר משין דתות פסו, וישת חסידי אונדה רואי כוסו, ערכי אבותי סיטווה בשיעצרו לאוסו, לפני משורת הדין, פירקי, ערכי אבותי ברזל גאונה בא, רודיני תרמו יקצו, סמרקלי תרמו יקצו, אנו רק סמרקליס, סטינר דגואריסו. ואם כן, למה הוא חס... מגליטת, סיטווה מגליטת, גנסג'י אדמייני, קרגים חריב, מגל, פשוט ירחץ הקרגטה, שאין קרגים חריב קרגים, ואם כן, למה הוא חסיד כאשר הוא מקיים מילי דיעבות? מה שדעתו רטו אריסו חסידיו, עם שם קרשיות, רודסת אדמייניו, פרקי אבותי סיטוכב אסור לבסון. בסוף סוף אינו מצוות עשה ולא מצוות לא תעשה, ומצד זה אינו משפט, רק כי מחייב זה השכל דומה לנזיקים. אנו ארצים חריר, והתקסטריה, ארצרי ולדה בולירו, גאה כתוס אדמיין מדע, ארצרי אגזלון. ארם נדקסטריה איש, רסס אדמייני, תאוויסי לבגורה, תאוויסי תקועית שאלה בה, נפדסרו, עונדה אסי איכוס. ועמיתום, אסי דקאו שירי בוליה, נזיקים תרוב, תחילה תיקוסרו, פס זיאני ארמיה כנוס. סדרו מסכת עבודה זרה, כי העובד עבודה זרה יוצא ממידת המשפט. נרד עמיס מרם מודיס מסכת עבודה זרה, ואתו רינץ עבודה זרה, שם סחורי, ואיז גם מודיס, סמרטליס ממידת המשפט, סמרטליס גרק. לעבוד אלוקים אחרים, ואתו, סמרטלי, אז גם שם סמודה עם סחורוס, אז גם מודיס, פוח מרתם שם סחורי בה. שם טוב ולא יעילו, לא מלב שיץ, ערפר סרטר מועד גננדה, עשו שוליין. ודבר זה ידוע גם לנבונים, איך העבודה זרה יוצא מן הדין. אנו, תקויה מאדמיין מסמכתי במה, מסוך עבודה זרה הוא רוגור גם מודיסו סמרת לידנו, ולכך עשו ישראל את העגל של זהב, עמידום ישראל שולם מהוגה, כדי סו אוכרוס חבו, ולא של כסף, זה הרב הרצחויסו. גם עשו עגל שהוא פער, גאה כדי חבו, רומה ליצרי, ממקצי, כי שם מקום המשפט, רדגנת, עיקריסו סמרטליו שהם יצאו ממנו סיידנת תיתון ישראל שולב ביקונן גם עשו לבי וממסכת זו כללו חכמים עיקר דרכי מוסר עד שאמרו מנדה דעמיתום שאין מחכמי מרפס רוביס עשו דעיך עשו חסידיו שיעשו לו עשו איס סיטרביו רץ סטריהו
ერთი აუჩიო. და აი ეს დარჩა. თუ გინდათ აი აქ შესავალი დამთავრდება და შემდეგ იმიდან უკვე იწება კოლესტრაინი. Просто ეს შესავალი წასაკითხი საჭირო იყო. ჩვენ ცოტა ძიმია, მაგრამ ძიმია. ובשביל זה נוהגים לומר הפרקים האלו כמו במדינות מן אחר הפסח, אדם נראה לי ארון, פרקי האוסטאו לא תשתה את עוד פסח יתמרה, עד קודם ראש השנה, דש תעשתאו לו בן סדם דה, ראש השנם דה. ודאר ידגילה בי סדה סמבו בן פסח עידן עצרת שם דה. ואתם הוא מה שנהגו בבדין... და უმაშენა გუ ბემედიდან ვიზანა кайს ბიშვილ შნეთამ და განსაკუთრებით ამას სწავლობენ ზაფხულში ორი რაღაცის გამო რატო იმდენ რომ დღე არის გრძელი რომ მიხის მერე რომ დაიწყონ ახი ამიხა აფი ישנה ნიუნ ולא יאמרו אותו בעברה אין לחוש שמה ימשיך לו עיון ויבטל סעודה שלישי של שבת כי היום הוא ארוך ועדיין יש זמן. אנו זפולשי הרי, פרקי עוד יסתאו לפרובלמהו, תרגנסו דברי גזלי הריסודה, רוחמצת שצו דסו, המשנפסו, ארגדה הצלפסו, דרוסו. מאורי עזריו, בתורה, ראויים כל כך על עיון בתורה, רואה משנה ביו, ערסת אילו אמסו, זהר מה צצו דומסו, שערי אמרו במסכת קשה יומה דמטרה כיומה דדינה דה אגרטרד פרימה צער מודיסו דה כאסטר ירו יסטגה רודסת פרימה מודיסו רוגול שדרבולי עם דגס רודסת סמרסה סוכתה בנו אדמי עשו דה אדמי אני יסגונה בה ערר יסו דת מרבוליו חו דה שירדה באות הוריס אולסו דעצמה רבוליטביו ומכל שכן בני אדם שלא הורגלו בתורה שקשה עליהם דגן סגות רבידים חלקמה רומלי טרריאן תורה של שאולי מוגלת סבלובנה נמאס פועל שסעמסכת סבלובנן זבחולובית חנה זבחול שייצר הרבית ופרו נטעת מושאובסה ופרו שירדה באדמיאן ואדם ביום מגומות נוהגים לומר הפסוקים מן פסח ויד עצרת שזה הזמן ממוזג מן הקור וחום כמו שידוע ראינו כי המסכת הזאת שהראשונים רצו לקבוע דבריהם על לב בני אדם ראשי זל לקמן בפרק שני כי סידרו לומר הפרקים האלו לאומרם בבית הכנסת מייץ מירבולי ארואן פרק הפסקית חולו בן לא צרשית דברי המסכת הזאת כי כאשר יבין עומק דבריהם אין ספק שיחוג הדברים על ליבו דאגד אוצרית אורו את מסכת היא המסנאו רדגנתו רודסת קייגרסו אמפרקי עבודיס גרמה עזרסו והתקסריה הוא אדמי הסעמו יקבטה באו כול זהו דאי סופי אגרדה ויצבא באו ולא יעשורו דאר גדבה הוא אדמי אני וארצמרצ'וי וארצמרצ'וויתו מיוחדה ותימיסה რო არსებობს ბევრი კომენტარები ამ მასახეთზე არ არის კომენტარები რომ ერთი კომენტარი მეორეს ადარებს და სხვადასხვანაირი კომენტარები არისო ომნამა ვირუში მასერუ მეირ ალასმო გამკენ ჰუა ფირუშა აბარულ კი ნიკარიმ დივრე ემედ ვეზე აფხინა იკარა ალარამა ფირუშა შენ ნიხარა ფირუშ ნიზვათო ბემედ ვეუ აშერ ავი ლეკაბელ ველო ხავერო მაგრამ ისეთი პირუშით დავწერეო ასნიტო რომ არის ადამიანი რომ წაიკითხავს რამოდენიმე ასნებს და შეიძლება ერთი მოეწონოს მეორე არ მოეწონოს მაგრამ ის ისახსნაო რომელიც მე თქვენ წაიკითხავთ ამ წიგშიო ეს არისო ისახსნაო რომ ყველა ადამიანიო რომ გაიგებსო ამ ასნასო ყველა ადამიანის იტყვისო რომ ეს ემეცი არისო რატო რასაც ყველა ხდება, რომ ეს ემეთია, იმაზე ყველა ამბობს, რომ ეს ემეთია, რატო? რაც ყველა შკვასთან, ესე იგი, მიდის. ახლა რა შკვაში შეიძლება ვიღაცამ რაღაცა კომენტარი გითხრას რაღაცაზე, ოღონდ თლათ არ ჩაგიჯდეს შკვაში, გაიგე? ან ფიქრობდეს, ნაჭაშკაი რა, რომ ეს ემეთი იყო, მაგრამ რაც ემეთია, ემეთი თავისთავზე ლაპარაკობს, რომ ემეთია. כן ספק דברי חכמים הם דברים עמוקים מאוד ולא נאמרו דברי חכמים במעומת דעת וסברה דה גסגבי ארוחכנביס סיטווי אריס
ჩვენი რაბების სიტყვები გასაკუთრებით ის ამას ეხეთშია მოკავანილი ეს არის ო ღრმა სიტყვებიო და ხშირათო ხალხი ამ პერკიალოს კითხულობენ ზედაპირულად და საერთოდ აზარზე არ არიან გონიათ რომ ჩვენი ხალხები ჩვეულებრივ რაღაც წერზე ლაპარაკობდნენ და არადა ამ სიტყვებში ბევრი ძალიან მაგარი ღრმა აზრი იყო შეშიმ ვაშიმ დივრე ხაჰამიმ אבל כל דבר ודברי דברי חכמים עמוקים מאוד ולכן פרשות דבריהם גם כן צריך הבנה ועמיתום חכמי בסיפוי פסו אם עשה תחסנה הונדאו דה אם עשה תחסנה סצו אם עשה סגגי בה הונדאו רעיון רע ולא בדעת הראשונה כלל ואז ישפוט על הפירוש אם כיוון חכמים אלו או לא ולכך אם יאמר המעיין כי הדברים ש נמצאו בפירוש הזה אינם דעת הקרוב אל כל האדם, על זה יש לו להשיב. הלא הם דברי חכמים גדולים. רוב מגליטת, פרינציפ שכך מריס סיבנס או אסניס אדמיין, אדם יונס כל אפשר שמסחי ביונדאיכוס. תו וירסתי שכו אסטן ארמי דיסחו חכ מריס. גם מונת פעמי, מה שנונדא אותך או עם אדם יונסורו, יצירה הפרובלמה חכ מריסי גיאלרי, או פרובלמה ריאו, שאין תאושיו. אשר כל שיחה רעמי צריך תלמוד רו, כל עד חכמביס, שאולי בריב, לפרק סצו, תיתו סיתוח סצו, לא לפרק ובנן, אם עשת כיסאו להונדאו. ואין דברי חכמי, אבל האמת יורה דרכו, אם לא היו הדברים האלה אשר באו בביאור, אז זה דברים ברורים, מגרם עם אסנה שיהיו אמתיות, תיתון וגם עוד שתי באו, לא תיתון, אסנה ורומס הסיתויות, תיתון יסיקנה באו, מוצמאורו את אמתיהו. אבל על המעיין הדברים ברורים מאוד וקראנו שם החיבור זה דרך החיים. תעמיתום דאוזה חאו, רדגן עשית כל אפסנאו יקנה בו כל אפסיס גסגי ביו, אמפליס דבר כיו דרך חיים. סיטוסליס גזאו. על שם הכתוב ודרך חיים תוכחות מוסר. זוסת ישרצריה, סיטוסליס גזאו, אריסו דרגי בסטבלאו. ואין בו יאמר זה הדרך חיים. לכו בו כי הוא דרך אמת אשר אותו איתו החיים דבין יצאו לסו המסו ולא יתמסו לו ירת ומגזיסו המגזיתו רדגנסו אסריסו נמדו לגזאו רומל תנרצת תצריסו סיצות כלאו למשל מה סוכלק אי סיצות כלאו זה סיכת זה דבר בקר ריבי חנניה בן הגשי אומר עשה הגדול ברוך הוא לזכות את ישראל לביחר בעלהם דור המצוות שנאמר אדוני חפץ למען צדקו יגדיל תורה וידיר, קדיש על ישראל. אמן.